2023 წელი დიდი გარიგები დაიწყო რუსთავის აზოტი სინგაპურში რეგისტრირებულმა საერთაშორისო კომპანიამ ინდორამა ინტერნეშნალმა შეიძინა ძალიან ბევრ დეტალებს გეტყვით ამ გარიგების შესახებ. ასევე გვაქვს ამბავი რომ მშენებლობის და ტურიზმის სექტორში მოღვაწე კომპანიებმა კვირაში 50-ზე მეტხანს პერსონალის ზეგანაკვეთური გასამრჯელოს გარეშე ვეღარ ამუშავებენ, ამას მთავრობის დადგენილება ითვალისწინებს აქამდე ამ სექტორებს Personalis 48 საათის განმავლობაში დასაქმება შეეძლო. Საქართველოს და სომხეთის მოქალაქეები საზღვრის კვეთას პასპორტის გარეშე წარდგენის, პასპორტების წარდგენის გარეშე შეძლებენ პირადობის მოწმობებით. ამას ირაკლი ღარიბაშვილის და ნიკოლ პაშინიანის მიერ ხელმოწერილი ხელშეკრულება ითვალისწინებს. Da, Google Analytics-ის მონაცემებით 2022 წელს WebGuard BMG-ს მკითხველთა რაოდენობა 7.240.000 მკითხველი, ეგრეთ წოდებული unique user შეადგინა, რაც წინა წელთან შედარებით 51%-ით მეტი იყო. Google Analytics-ის სისტემის თანახმად, ამ 7.240.000-მა მკითხველმა WebGuard-ზე სულ 16.800.000 სესია განახორციელა, რაც წინა წელთან შედარებით 24%-ით მეტი გახლავთ. Საქართველოს რკინიგზის 100%-იანი წილი საპარტნიორო ფონდიდან პირდაპირ საქართველოს მთავრობას გადაეცა. Ამის შესახებ აღნიშნულია ლონდონის საფონდო ბირჟის მიერ ინვესტორებისთვის გაგზავნილ ოფიციალურ განცხადებაში. Საამშვიდობისა ყველას, მე გიორგი ისაკაძე ვარ. Ეს 15 იანვარია და ჩვენ ვიწყებთ ამ სეზონის პირველ Forbes კვირას, შევაჯამებთ ამბებს ეკონომიკაზე და ბიზნესზე. ვიწყებთ. Levandel Celi, umschulesi garigebit gaicna, saubaria Rustavis Azutis Garidoze, garigeba de sabolo, șetahmeba șetga, ahalitlis drev, șidam, hareta juriste, bisakartul sunt haurobi, chartulobit, storidoriatas, ozda samitlis dat comisas, asrulebnen, garigebis, bolo, detale, bisetahmebas. Racheheba tanhebs, da garigebis apasurs, mhare, biam temas, arahma ureben, tumca, BMG muaherta. Muaherta da meti informația muagro, rogur sam garigebis subiecte, bisaseve. Გარემოებების და ფინანსური დეტალების შესახებ. Მაშასე, სააქციო საზოგადოება რუსთავის აზოტი, რომელიც კავკასიის რეგიონში მინერალური სასუქების და ინდუსტრიული ქიმიკატების ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი საწარმოა, მეპატრონე შეიცვალა რუსთავის აზოტის 100%-იანი წილის მესაკუთრე კომპანია EU Investment-ის მაგივრად სინგაპურში ბაზირებული კომპანია ინდორამა გახდა. Იგი უბრალოდ ინდორამას ქართული შვილობილი. Თავად ინდორამა კი მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი კონგლომერატია, რომელიც აერთიანებს მინერალური სასუქების, ინდუსტრიული ქიმიკატებისა და სხვადასხვა ქიმიური პროდუქტის მწარმოებელ საწარმოებს. Კორპორაცია ფლობს 160.000-ზე მეტ საწარმოს მსოფლიოს 38 ქვეყანაში, მათ შორის ევროპის, აზიის, აფრიკის, ჩრდილოეთ და ლათინური ამერიკის კონტინენტებზე და დასაქმებული ყავს 45.000-ზე მეტი ადამიანი. Კორპორაციის ძირითად საქმიანობას სწორედ აზოტის, ასევე ფოსფატის სასუქების, პლასტმასის, ტექსტილის, ბამბის, სპანდექსისა და პოლიესტერის წარმოება წარმოადგენს. ინდორამას წლიური შემოსავლები 14 მილიარდ დოლარს აჭარბებს. Აი, რაც შეეხება რუსთავის აზოტს, კომპანიას ფინანსები სრულიად საჯარო აქვს და ამჟამად აი ამ საჯარო კომპანიის 2020 წლის ფინანსური ანგარიშგების მიხედვით კომპანიის შემოსავალი 2020 წელს 354 მილიონ ლარს შეადგენდა. ჩვენი ინფორმაციით მინიმუმ გარდამავალ ეტაპზე ახალი მეპატრონი აპირებს არსებულ მენეჯმენტთან ერთად გააგრძელოს საქმიანობა და საწარმოს ოპერირება, თუმცა მას შემდეგ რაც დეტალები უფრო საჯარო გახდება, სავარაუდოდ უახლოესი წლების განმავლობაში კომპანია ინდორამა საკმაოდ ამბიციური საინვესტიციო გეგმით ათეულობით მილიონი დოლარის ინვესტირებას მოახდენს ამ მენეჯმენტთან ერთად არსებულ საწარმოში მისი ტექნიკური და საწარმოო გადაიარაღების მიმართულებით. Მე მინდა იცოდეთ, რომ ინდორამა სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე ინდოელი მილიარდერი შრი პრაჰაშ ლოჰია, რომლის ქონებაც Forbes-ის მიერ 7.800.000 დოლარად არის შეფასებული. ასევე მილიარდერთა სიაშია მისი ძმა ალოკ ლოჰიაც, რომლის ქონებაც Forbes-მა 2.400.000 დოლარად შეაფასა.
Israț danam duile bit gavar cu ei, da, da, sturda ca chlapcem de girom, agnișnuli garige, bisanu rustavi izazut iz gaki duis procesi, acti uradi cu chartuli, Sakartvelos mtavroba, წარმოდგენილი ეკონომიკის სამინისტროს და სახელმწიფო სააგენტო აწარმოე საქართველოში სახით. აწარმოე საქართველოში დირექტორის მიხეილ ხიდურელის განცხადებით, აღნიშნული ინვესტიცია ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი იქნება საქართველოში და მისივე თქმით კორპორაცია მომდევნო წლების განმავლობაში მნიშვნელოვანი ფინანსური რესურსის ინვესტირებას გეგმავს საწარმოს მოდერნიზების, განვითარების და წარმოების გაფართოების მიმართულებით. Საქმიანობა საზოგადოებამ ისიც მინდა იცოდეს, რომ რუსთავის აზოტი წლებია ქართული ექსპორტის ლიდერებშია და აღნიშნული ყველა სტატისტიკის და კვლევის მიხედვით დასტურდება, რაც კი ჯამში არის წარმოდგენილი ეკონომისტთა საზოგადოებაში. Ამის დასტურია ბოლო სტატისტიკური მონაცემებით, რომელიც ხატყობს, რომ აზოტი უმსხვილეს ტოპ 10-ულ კომპანიებშია, ვინც საქართველოდან ექსპორტს ევროკავშირის ქვეყნებში ახორციელებენ. Ანუ აზოტი IDS ბორჯომთან, RMG Cooper-თან, Ciatur Manganum-თან, Agri Georgias-თან, Georgian Product-თან და სხვების გვერდი გვერდ რჩება ქვეყნის სავალუტო შემოსავლების უმთავრეს დონორად და ხელშემწყობად. Რახან ექსპორტი და წამყვანი კომპანიები ვახსენეთ, იმასაც გეტყვით, რომ თანხობრივად წლევანდელ ექსპორტში პირველ ადგილს სპილენძის მადნები და კონცენტრანტები იკავებს, რაც 363 მილიონ დოლარს შეადგენს წინა წელთან შედარებით. Ეს თანხა 67%-ით არის გაზრდილი, თუმცა აქ არის ერთი მნიშვნელოვანი გარემოება, რომელზეც მე მგონი ბოლო 5 წელიწადი ვსაუბრობთ, რომ ამ საქონლის ექსპორტის უდიდესი ნაწილი სინამდვილეში არ არის წმინდა ექსპორტი, ეს არის რეექსპორტი და ჩვენ ამ თემას კიდევ უფრო დეტალურად უახლოეს მომავალში ჩავშლით. Მეორე ადგილს თხილის ექსპორტი იკავებს, რაც ძალიან მახარებს. Და წინა წელთან შედარებით აქ ზრდა არის 28%-იანი. საქსტატის ანგარიშიდან ირკვევა, რომ ყველაზე მაღალი ტემპით 645%-ით ევროკავშირში საქართველოში დამზადებული ტანსაცმლის ექსპორტი გაიზარდა, რამაც 15 მილიონ დოლარს მიაღწია. წარმოიდგინეთ, 15 მილიონ დოლარზე ვსაუბრობ და საუბარია 645%-იან ზრდაზე. Სად ვართ და საიდან ვიწყებთ და სად უნდა მივიდეთ? Კიდევ ერთხელ, ეს არის საუბარი ექსპორტზე ევროკავშირის ქვეყნებში. Იმ ევროპაში, რომელიც რამდენიმე გამორჩეულ ბრიყ ქართველ ექსპერტებს და მათზე მიბმულ უფრო გამოკოვიდებულ მედია საშუალებებს მიაჩნდათ, რომ ევროპა ვერც ამ ზამთარს გადაიტანდა, გაიყინებოდა, ალასკა გადმოინაცვლებდა ფრანკფურტში თუ ჩრდილოეთ პოლუსი პარიზში, ხოლო ევროპას მოიცავდა, არ ვიცი, საპროტესტო აქციები და მეორადი საბურავებით ქუჩებში გათბობა არსდებოდა. Ara da როგორც იქნა მივიღეთ სულ სხვა რეალობა, როცა ევროპამ და მისმა სტრუქტურებმა მწყობრად იმუშავეს სრულიად ფორცირებულად და მიუხედავად დიდი თანხების დახარჯვისა სრულად გადაერთნენ ელექტროენერგიის და გაზის, ასევე ნავთობის ალტერნატიულ საშუალებებზე და პირველად ამ და გასული საუკუნის მიწურულის ისტორიაში შექმნეს პრეცედენტი არნახული მარაგებისა ბუნებრივ აირზე. დღეს ეს მარაგები ისტორიულ 83%-ზეა შევსებული, რაც ყველაზე მაღალი ნიშნულია ბოლო წლებში. Და ელექტროენერგიის ახალი მიწოდება, რაც ასევე კომპენსირდება თხევადი აირის ახალი ნაკადებით, თხევადი აირისა, რომლის ძირითადი მიმწოდებლები კატარი და შეერთებული შტატებია. განსაკუთრებით აღნიშნვის ღირსია ევროკავშირის ქვეყნების ენერგომომარაგებაში ნორვეგიის როლი, რომელიც თავად როგორც სახელმწიფო 2025 წლისთვის სრულად იტყვის ვარს ავტომობილებზე დიზელის და ბენზინის ძრავებით, მაგრამ მანამდე გვერდში უდგას მშობლიურ ევროპას, რომლის წევრიც არ არის, მაგრამ შენგენის ზონის წევრი ქვეყანა, ერთ-ერთი უმდიდრესი რესურსების და ეკონომიკის მქონე ქვეყანა გახლავთ. ასია და სხვა ადგილების, მეტწილად ზურგის ტვინის ნეირონებით ქართული საზოგადოების დაბურანება სხვადასხვა ბრიყვი ექსპერტების მიერ ევროპის გაყინვის თუ არნახული ფასების გამო, ეს მავნებლური ზღაპრები სხვა მედია საშუალებებისთვის უნდა შემოინახოთ, რომელიც იმაზე მეტ მავნებლობას სჩადიან და ტირაჟირებენ, ვიდრე წარმოუდგენიათ. მაგას ჯობს აი ამ აბსოლუტურმა მოსიალურულე მოლაპარაკე მავლენებმა, აი მაგალითად ისეთ თემებს მიხედონ და გააკეთონ აქცენტირება, რაზეც BMG 24/7-ზე მაუწყებლობს, და ეს არის ფასები საქართველოში, რომელიც მიუხედავად ინფლაციის უკანდახევისა საქართველოშიც და მთელ მსოფლიოშიც, ფასები საქართველოში სრულიად ცდება ადეკვატურ ვითარებას და ხშირ შემთხვევებში ცალკეულ პროდუქციაზე ფასები ევროკავშირის, ანგნებავთ ევროზონის ქვეყნების საშუალო ფასებსაც აჭარბებს. ეს თემა არის მისახედი და ეს თემა არის ძალიან მძიმე ჩვენი გადასახადის განავრცელებისათვის. Ამასობაში BMG-მ უკვე გამოაქვეყნა განახლებული სტატისტიკა, რომ 2022 წელს მსოფლიოს მოსახლეობა
8 miliardian, holo globaluri economica 10 trilionian nișnuls gadaaçarbeb. Saertashorisu savalito fondis monatsemebit globaluri economica 10 trilion 600 miliards gautoldeba da misi nakhvari jamshi 5 economikaze. Amerikis Sheertebuli Shtatebi, Chineti, Japonia, Germania da Indoetze modis. Rat ce eheba sakartvelosa da regionis kveqnebis tsils globalur ekonomikashi. Khedavt chvens plazmebze saertashorisu savalito fondis monatsemebi ese gansazgvraws arsebul vitarebas. Umskhvilesi globaluri ekonomikis reitingshi sakartvelo 25 miliard 200 milioane de dolari. Mtliani shida produktis machvenebli taris 112 adgilze. Sakartvelos mezobeli sakhmtsipoebi 20-ulshi 853 853 ნახევარი მილიარდი დოლარით ხდება თურქეთის რესპუბლიკა 70 მილიარდით აზერბაიჯანი არის მე-14 პოზიციაზე ხოლო 17 მილიარდ 700 მილიონით სომხეთი 125 ადგილს იკავებს ჯამში 2023 წელს მსოფლიო ეკონომიკური გაურკვევლობით იწყება Morik Jerze, experta didi nazili, mainz, Han Mokle, recesiis Molodinșia, Tumca, Mosazrebebi, Han Mokle, periodis, Ganmarteba, Standakav și Rebitari, Sruliat, Ganshoebuli, economista nazili, Mijicne, Som Cineci, economicuri Zrdis, Vardnis, tendencia Șecerdeba, prognozis, Ganmartebi, Șemthova și Ki, Uahloes, Momoloci, Kwehnistili, globalur economica și Ki, de uproga izdeba, Nahot. Un tauresi procesebi me mai îngoniarom Europași განვითარდება, სადაც დარწმუნებული ვარ 2023 წელი გადამწყვეტი იქნება სრულიად ახალი და სამართლიანი მსოფლიო წესრიგის მისაღებად სადაც ადგილი არ აქვს ისეთ იმპერიალისტურ წარმონაქმნებს როგორიც არის რუსეთის ფედერაცია დღევანდელი სახელმწიფო სახით მსოფლიო არ იქნება გარინდული უკრაინის ომის შემხედვარი Da gasul îți lizi bolo, da orientați sus de sami îți lizi, da să îți lizi adăsturi. Psom, cam cu ani cu care nebii, soplioși, xolot gazliere ben, ucrainis coaliciur, samhedro, da infrastructurul dachmare ben, zăt mat gardual, gamarjubas, muasta ben, dam tavaria es gamarjuba, ucrainis teritoriul iagd genit gafurmdes, orientați sus de sami îți lizi. Când am văzut cartulii companiei Bismeore, am ușurat cu iras, tu rogori va trebui să mati acțiile din London, în sapondul birjaze, să cartulos bankis, BGO acțiile Bispasi, orim telios, da, erti, mi-a sedit procente ce mi-a sedit, da, am jamat erti acțiile zgire buleba, o da, eksim telios, eksim mi-a sedit Girwanka, Sterlingia, companii sa bazo capitalizația, miliard, samas, milion, fund Sterling, sa acțeus, bolos, am tueși, să cartulos bankis acțiile Bismateba, o da, eksim procente e nia, ertu ianciluși, zrdis maciunebeli, orim tel sa mi-a sedit procente. Rat ce eheba TBC PLC-s? TBC-s acție bizgirebuleba ertkvirian tsrilshi 23% ce mcirda, bankis erti acția 22 Girwanka Sterlingi ghirs, companiis sabazro capitalizatsia amjamat 1,200 milioane Girwanka Sterlingia, bolos am tveshi TBC-s acție bizpasi 24% ian zrdas achueneps ertkvirian tsrilshi ki companiis capitalizatsia 46% taris gazrdin. CGO, GKP, Sakartvelos Kapitali, acție bizgirebuleba, orim teli, rva, mea sedi procentit gaizarda, ședega derti acții spasi, șudim teli, uzdat, hutmeti mea sedi, Girwanka Sterlingia, acție bizpasi zrdi, ședega, companii sa bazo capitalizație amjamat, sama zormuzda or milion Girwanka Sterling și adgens, bolo sam tueși, companii sa acție bizpasi, schamet na hevari procentit aris gazdili, ertuian trill și or procentiani, șemțireba, arasas darts monebuli, or CGO, uzdat, danaceni companie biz, magrat dacă ceaven teli, danaceni perioadi. Cartulma antreprenerma Mihail Lomtadzem, Kazahur Pintec compania și Caspi Keizeci, Sakutarit Ili Gazarda, Amișeza Kazahuri Gamocema, Capital Keizeti, Kazahati Sapondo, Birgis Monacemi, Zedak Nobiti Urcheba, Uriatas Ozda Samitlis, Pirueli, Ian Rist Gomareobit. Mihail Lomtadzi Ili, Ertim Telit Sameti Mia Sedi Procentit Gazarda, Ta Lomtadze. Caspica este ciucă, ozda od chimteli, ormuzda tutmeti miasedi procenti sunt globali. Am gorat, cartuelii companiei umschvilesi, individualuri acționeri gahta, saerto jamshi, companiei stampani acționeri bizganat ileba utsulelia, Mihail Lomtadze, ozda od chimteli, ormuzda tutmeti miasedi, Vyacheslav Kimi, ozda samimteli, ormuzda tutmeti miasedi, ta Bering Vostok Fanci, ozda ruamteli, ruamiatedi procenti. Klavac,
უმსხვილესი აქციონერები რჩებიან სწორედ ეს სამეული, თუმცა მიხეილ ლომთაძე, როგორც გითხარით, როგორც ინდივიდუალური მფლობელი, უმსხვილესი თანამეპატრონია. Მე მაინც შეგახსენებთ, რომ კასპიკეიზეტის აღმასრულებელი ხელმძღვანელი და თანამფლობელი ერთ-ერთი უმდიდრესი ქართველი ანტრეპრენორია, რომლის ქონებაც მიხეილ ლომთაძის Forbes-ის მიხედვით 3 მილიარდ 400 მილიონ დოლარად არის შეფასებული და ლომთაძის ქონების უდიდესი ნაწილი სწორედ ყაზახური ფინტეკ კომპანიასთან, ანუ კასპიკეიზეთთან არის დაკავშირებული. თავად კასპიკეიზეთი ყაზახეთისა და ცენტრალური აზიის ერთ-ერთი საუკეთესო გამორჩეული და უმსხვილესი ფინტეკ პლატფორმაა. Da, imodrolat marketplace-ი და super app-ის კონცეფციის მქონე კომპანიის თვალსაჩინო მაგალითად მიიჩნევა, რომელიც აერთიანებს როგორც საბანკო სერვისებს, ასევე P2P გადარიცხვებს, ონლაინ მაღაზიასა და მიტანის სერვისს. Ისე ამის გახსენებაზე Forbes-ი, რისი Forbes-ია, რომ არ დათვალოს და განაახლოს მონაცემები, რომ დღეს მსოფლიოში 2506 მილიარდერია. Აი ესეთია წამყვანი ბიზნეს გამოცემის ამერიკული Forbes-ის ოფიციალური სტატისტიკა. Planetis umdidres adamianebs shoris kartvelebits arian, sakartvelos qopili premier-ministris Bizina Ivanishvilis koneba 4 miliard 800 million dollarat aris shepasebuli, kholo rogorc mogakhsenet qazakhuri fintech kompaniya Kaspistan adamfuznebulis Mikhail Lomtadzis koneba 3 miliard 400 million dollarat. Tsxadia, soplios umdidresi adamianebis reitingidan kidev araerti, vtskat zainteresu trendis amogeba sheileba, matchoris genderuli balansis tu წარმომავლობის ტენდენციების, მაგრამ არსებობს კიდევ ერთი მიმართულება, რომელიც ხშირად მედიის ყურადღების მიღმა რჩება, ეს არის მილიარდების ასაკი, ანუ მილიარდერების ტოლოვანება. Მსოფლიოს 10 უმდიდრესი ადამიანის საშუალო ასაკი, მინდა იცოდეთ, რომ 67.5 წელია, ხოლო მედიანური ასაკი 66 წელიწად შეადგენს. ყველაზე მდიდარ მილიარდერებს შორის უხუცესი 92 წლის Warren Buffett-ია, ხოლო ყველაზე ახალგაზრდა 59 წლის Larry Page. Tumca dghes tkvens quradghebas main chevacherebt 2022 qlis umtskhviles garigebebze da qvelaze dit chavardnebze. Anu mogiqvebit kompaniebze qvelaze tsudi machveneblit machveneblebit 2022 qels amistvis sakmaut zaintereso video mazala momzadta BMG-shi Forbes-is masalebze daqnobit romosats Georgi Tolordava zarmogitkent. Gasuli 2022 წელი გლობალური ბირჟებისა და კომპანიებისთვის გამოწვევებით აღსავსე აღმოჩნდა. Მიუხედავად მსოფლიოს მასშტაბით კეთრად გაუარესებული მაკროეკონომიკური მდგომარეობისა, რამდენიმე მსხვილი საერთაშორისო კომპანია არ მოერიდა გაფართოების სტრატეგიის განხორციელებას და სხვა კომპანიების შეძენა გადაწყვიტა. Სისათავეში ამერიკული ტექნოლოგიური გიგანტი Microsoft-ია, რომელმაც გასულ წელს ვიდეო თამაშების მწარმოებელი სტუდია Activision Blizzard-ი რეკორდულ 79 მილიარდ დოლარად შეიძინა. Აღნიშნული ტრანზაქციის წყალობით Microsoft-ი კომპიუტერული თამაშების გლობალური ინდუსტრიის რიგით მეორე უმსხვილესი მოთამაშე გახდა, რა თქმა უნდა კომპანია Sony-ს შემდეგ. Საგულისხმოა, რომ გალიგების დეტალებს ამჟამად ევროკავშირისა და დიდი ბრიტანეთის კონკურენციის სამსახურები სწავლობენ. Და არ არის გამორიცხული, რომ Microsoft-ს ანტიმონოპოლიური კანონმდებლობის დარღვევის გამო სანქცია დაეწესოს. Activision Blizzard-ი ისეთ საკულტო თამაშებს ფლობს, როგორიცაა Call of Duty, Warcraft, Overwatch-ი და Diablo. Gasuli წლის რიგით მეორე უმსხვილესი გარიგებაც ტექნოლოგიურ ინდუსტრიას უკავშირდება. Კერძოდ, ნახევარგამტარი ჩიპების მწარმოებელმა Broadcom-მა კომპანია VMware-ის 61 მილიარდ დოლარად შესყიდვის გადაწყვეტილება მიიღო. VMware-ი კომპიუტერული პროგრამებისა და cloud სერვისების ზრუნველყოფის სექტორის ერთ-ერთი უმსხვილესი მოთამაშეა. Broadcom-ი კი ტექნოლოგიური ინფრასტრუქტურული ბაზრის გიგანტი, რომელიც კონკურენცია Cisco-სა და Qualcomm-ს უწევს. Გარიგება ოფიციალურად 2023 წლის მეორე ნახევარში უნდა დასრულდეს. Gasul წელს მსოფლიოს უმდიდრესმა მეწარმემ Elon Musk-მა ამერიკული სოციალური ქსელი Twitter-ი 54 მილიარდ დოლარად შეიძინა, რაც კერძო პირის მიერ განხორციელებული რეკორდული ტრანზაქციაა. გარიგების დასრულების შემდეგ Musk-ი Twitter-ის მფლობელი და ერთპიროვნული მმართველი გახდა. Მისი გადაწყვეტილებით კომპანიის დატოვება თანამშრომლების თითქმის 70%-ს უკვე მოუწია. Elon Musk-ის განცხადებით მისი მიზანი ახალი super app-ის X-ის შექმნა, რომელიც Twitter-ის 300 მილიონიან მომხმარებელთა ბაზაზე უნდა დაშენდეს.
აღსანიშნავია, რომ მიუხედავად მსოფლიოს უმდიდრესი მეწარმის სტატუსისა, მასკს ტვიტერის შესაძენად საჭირო თანხა ნაღდი ფულის სახით არ ჰქონდა. ამიტომაც მან გასულ წელს 40 მილიარდი დოლარის ღირებულების ტესლას აქციების გაყიდვა და თითქმის 15 მილიარდი დოლარის ვალის აღება გადაწყვიტა. 2022 წელს პროგრამული უზრუნველყოფის გიგანტმა 2,29 მილიარდ დოლარად კომპანია CERN-ის შეძენის გადაწყვეტილება მიიღო. ორაკლის CERN-ი დაინტერესება იმ ფაქტითაა განპირობებული, რომ აღნიშნული კომპანია ჯანდაცვის ინდუსტრიაში რევოლუციის მოხდენას და სამედიცინო მომსახურებაში ტექნოლოგიური პლატფორმებისა და სერვისების ინტეგრირებას გეგმავს. მოგახსენებათ, რომ cloud სერვისებისა და პროგრამული უზრუნველყოფის სფეროში ორაკლი ერთ-ერთი უმსხვილესი გლობალური მოთამაშეა. ჯანდაცვის ინდუსტრია კი სწორედ ის სფეროა, სადაც ანალიტიკოსები გაციფრულების უდიდეს პოტენციალს ხედავენ. კომპანია ორაკლს კი არ სურს კონკურენტებს ჩამორჩეს და მომდენო ტექნოლოგიურ რევოლუციას მოუმზადებელი დახვდეს. 2022 წლის რიტეილ სექტორის უმსხვილესი გარიგება ამერიკული სუპერმარკეტების ქსელების, კროგერისა და ალბერტსონსის შერწყმას უკავშირდება. აღნიშნული გარიგების მოცულობამ 25 მილიარდი დოლარი შეადგინა და ის ამერიკის შეერთებული შტატების ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე მსხვილმასშტაბიანი შერწყმაა, რომელიც რიტეილ სექტორში განხორციელდა. კომპანიების შერწყმის მიზანი მათი უპირატესობების გაერთიანება და ერთიანი ძალისხმევით ბაზრის უმსხვილესი მოთამაშისთვის, Walmartისთვის კონკურენციის გაწევა. აღსანიშნავია, რომ გარიგებას ამჟამად ამერიკის კონკურენციის სააგენტო სწავლობს, რადგან ის ბაზარზე კონცენტრაციის გაჩენის რისკებს შეიცავს. იმ ყველაფრის ფონზე, რომ 2022 წლის ტურბულენტური გარემო რამდენიმე კომპანიამ საკუთარი ბიზნესის გასაფართოებლად და ახალი აქტივების შესაძენად გამოიყენა, მსოფლიოს რამდენიმე უმსხვილესი კომპანიისთვის გასული წელი განსაკუთრებით არასახარბიელო იყო. იმედგამოცხრობელი შედეგების მქონე კომპანიების რეიტინგი აუცილებლად ამაზონით უნდა დავიწყოთ, რომელიც კაცობრიობის ისტორიაში პირველი კომპანია გახდა, რომელმაც 1 ტრილიონი დოლარის კაპიტალიზაცია დაკარგა. ამჟამად ჯეფ ბეზოსის მიერ დახუძნებული ელექტრონული კომერციის გიგანტი საბაზრო ღირებულება 970 მილიარდ დოლარს შეადგენს და ის ისე რჩება მსოფლიოს უმსხვილესი კომპანიების ხუთეულში, თუმცა გასული წელი ამაზონისთვის ნამდვილად გამოწვევებით აღსავსე აღმოჩნდა. მოგახსენებათ, პანდემიის დასრულებამ ონლაინ კომერციაზე მოთხოვნის შემცირება გამოიწვია. მსოფლიოს მასშტაბით მკვეთრად დაეცა ელექტრონული მოწყობილობების გაყიდვების მაჩვენებლები. ქალაქებში ლოკდაუნების გაუქმებამ ფიზიკური სავაჭრო მაღაზიების გახსნა შეუწყო ხელი. ნორმალურ ცხოვრებას მონატრებული საზოგადოება კი უმეტესწილად სწორედ მაღაზიებში საშოპინგო ციარულზე გადაერთო. ამან კი ამაზონის შემოსავლების შემცირება გამოიწვია. არასახარბიელო კვარტალურ შედეგებს თან დაერთო მსოფლიოს მასშტაბით ინფლაციის დონის რეკორდული ზრდა და მისაპასუხოდ ცენტრალური ბანკების მიერ მონეტარული პოლიტიკის გამკაცრება. აბსოლუტურ რიცხვებში ყველაზე ცუდი შედეგების მქონე კომპანიების რეიტინგში მეორე ადგილზე ელექტრომობილების მწარმოებელი კომპანია Tesla, რომელმაც ერთ წელში 940 მილიარდი დოლარის საბაზრო კაპიტალიზაცია დაკარგა. Tesla შეფასება ამჟამად 380 მილიარდ დოლარს შეადგენს და ის უმსხვილესი კომპანიების რეიტინგში მე-17 ადგილს იკავებს, ნაცვლად ტოპ 5-ეულზე. ზოგადად, Tesla-ს არასახარბიელო შედეგები რამდენიმე მიზეზითაა განპირობებული. პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი მსოფლიოს მასშტაბით რეცესიული რისკების ზრდა და საფონდო ბირჟების ვარდნაა. მეორე ძირითადი ფაქტორი კომპანიის დირექტორს, ილონ მასკს უკავშირდება, რომელიც უფრო მეტ დროს არა უშუალოდ Tesla-ს მართავს, არამედ ახლად შეძენილ Twitter-ს უთმობს, რასაც კომპანიის ინვესტორები პოზიტიურად ნამდვილად არაფასებენ. გასული წელი არასახარბიელო შედეგები დაასრულა Google-ის მშობელმა კომპანია Alphabet-მაც, რომლის საბაზრო კაპიტალიზაცია ერთ წელში დაახლოებით 800 მილიარდი დოლარი შემცირდა. მიუხედავად საკმაოდ მკვეთრი ვარდნისა, ამერიკული ტექნოლოგიური გიგანტის საბაზრო ღირებულება ამჟამად მაინც 1.2 ტრილიონ დოლარს აღწევს და ის უმსხვილესი კომპანიების რეიტინგში მე-4 ადგილს იკავებს. Google-ის დაღმასვლა უმეტესწილად საფონდო ბირჟების ვარდნითა და სარეკლამო ბიზნესიდან მიღებული შემოსავლების შემცირებითაა განპირობებული. მიუხედავად რთული წყლისა, უნდა აღინიშნოს, რომ Google-ის საძიებო სისტემების ბაზარზე აბსოლუტურ დომინაციას მაინც ინარჩუნებს. შესაბამისად, მოსალოდნელია, რომ გლობალური ეკონომიკური მდგომარეობის დასტაბილურებასთან ერთად მისი აქციების ღირებულებაც გაიზრდება. Facebook-ის, Instagram-ისა და WhatsApp-ის ფლობელი კომპანიისთვის 2022 წელი განსაკუთრებით რთული აღმოჩნდა. Meta საბაზრო კაპიტალიზაცია საკმაოდ მოკლე დროში 750 მილიარდი დოლარით შემცირდა. ამჟამად Mark Zuckerberg-ის მიერ დაფუძნებული კომპანია მსოფლიო რეიტინგში მე-20 ადგილს იკავებს და მისი ღირებულება 350 მილიარდ დოლარს შეადგენს.
Meta-ს წარუმატებლობა იმპაქტითაა განპირობებული, რომ კომპანიის მთავარი პროექტი, Metaverse-ი, ჯერაც ძალიან შორსაა ბაზარზე რეალურად გამოჩენისგან. Facebook-ი და Instagram-ი კი კონკურენტებთან, განსაკუთრებით TikTok-თან მოხმარებლებს კარგავენ. Მათი პოპულარობა კი უკვე აღარ იზრდება. Წელი განსაკუთრებით ცუდად დასრულდა ნახევარგამტარებისა და ვიდეო ბარათების მწარმოებელი ამერიკული გიგანტის Nvidia-სთვისაც. Companii საბაზრო კაპიტალიზაცია ერთ წელში თითქმის 500 მილიარდი დოლარით შემცირდა და ამჟამად 400 მილიარდ დოლარს შეადგენს. Nvidia-ს არასახარბიელო შედეგები იმპაქტითაა განპირობებული, რომ სოფლის მასშტაბით COVID რეგულაციების გაოქმების ფონზე კომპიუტერულ თამაშებსა და მძლავ კომპიუტერებზე მოთხოვნა იკლებს. Გარდა ამისა, კრიპტოვალუტების მაინინგის ბუმი პრაქტიკულად დასრულდა. Nvidia-ს პრემიუმ პროდუქციის ძირითადი მოხმარებლები კი სწორედ გეიმერები და მაინერები არიან. Მათი მხრიდან მოთხოვნის შემცირებამ კომპანიის შემოსავლებისა და აქციების ფაზზე ნეგატიურად იმოქმედა. Forbes კვირას მეორე ბლოკს ტრადიციულად ინტერვიუთი ვიწყებთ. Დღესაც ვთვლი, რომ გამორჩეული სტუმარი გვყავს, მით უმეტეს განსხვავებით საქართველოს ბიზნეს საზოგადოების სხვა წარმომადგენლებისგან. გიორგი სვანიძესთან არ მოკავშირებს შეიძლება ახლა არც 10 წლეულების და არც აი განსაკუთრებით ხარჯლივი ურთიერთობა, თუმცა საკმარისი იყო გამოჩენილიყო ჩვენი ქვეყნის ყოველდღიურობაში, ეგრევე დაგამახსოვრებს თავს ენერგიულობით, მიზანმიმართულობით, რომელიც გამოიხატა საქართველოსთვის სულად უცნობი მიმართულების, ზეთისხილის წარმოების და ცხადია ამ კულტურის მოშენების და პოპულარიზაციის მიმართულებაში და აი ამ ნიშის იმგვარად ათვისებაში, რომ საქართველო ბოლო წლებია არაერთ საერთაშორისო ფორუმს და კონფერენციებს მასპინძლობს მსოფლიოს ზეთისხილის ინდუსტრიის ფარგლებში. სოციურის არც აქ გაჩერდა Forbes კვირის დღევანდელი სტუმარი და იმდენი მოახერხა, რომ ამ მიმართულებით საქართველოს პოზიციები უმაღლეს დონეზე აიყვანა, რაც გამოიხატება ზეთისხილის საერთაშორისო საბჭოს, იგივე IOC-ის პრეზიდენტობით 2020 წლიდან მოყოლებული ვიდრე დღემდე. თავად გიორგი სვანიძე 1971 წელს დაბადებული არის ნიდერლანდების ოქალაქე საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის და დელშონის კოლეჯის კურსდამთავრებული. Აქ არ იკმარა და ჩიკაგოში ბიზნეს კომუნიკაციების მიმართულებით ორწლიანი კურსი დაუმატა ბელიცის კოლეჯში. ქართული ზეთისხილის და კომპანიის მართვის გარდა მართავს არაჩვეულებრივ შატო სვანიძე 1877, რომელიც საოჯახო ბიზნეს წარმოადგენს. Კიდევ ბევრ ბიზნეს პროექტებშია ჩართული, ისევე როგორც დღემდე არის გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის მრჩეველი, ხელმძღვანელობს საქართველოს საუდის ბიზნეს საბჭოს. მოკლედ, დროა გიორგი სვანიძე ვიხმო Forbes კვირის სტუდიაში. ცხადია, ხელცარიელი არ არის და დარწმუნებული ვარ, ღვინო არ მოუტანია და ეს იქნება ზეთისხილი. კი, ეგრეს ვიცოდი. კაი გამარჯობა. ეს შენ ჩვენ განსაკუთრე საჩუქრად ჯორჯენ საუკეთესო ზეითუნი ზეთი. ზეითუნი ზეთია. დავიდგა ჩემო გიორგი, მობრძანდი. აგერ უკვე შეგიძლია პირდაპირ ეპიში. Тамама შეგიძლია თქვა უკვე, რომ ერთ-ერთი საუკეთესოა მსოფლიოში. Ქართული ზეითუნი ზეთი. აგერ მეგობრებო, ეს იქნება ახლა მთელი აი ამ ხნის განმავლობაში მითხარით როდის რა გავაკეთო, როგორ იქნება წარმოდგენილი, სანამ დავიწყებთ. შეგიძლია ერთი ანჯღრიო კიდევ ესე. ესე ხო? აა ხო და რაღაცა საოცრებები. ნახეთ. მოიცა უკაცრავად. პირდაპირ დავაეკიტე კეტირი და ნახეთ. აი ეს არაჩვეულებრივია. კარგი. მადლობა მოგზანებისთვის. მადლობა მოწვევისთვის. როგორ იყო? თქვენ უძირფასეს მაყურებლებს მადლობა დიდი. როგორ შედგა 2000 ახალ წელი და ყველანაირი დღესასწაულები, იცოცხლე. როგორ შედგა 2022 წელი და პირად თქვენ რას გამოყოფთით, როგორც მნიშვნელოვან სამწვით? ბიზნესის თვალსაზრისით თუ გადავხედავთ, ეს წელი ნამდვილად საუკეთესო იყო ზეთისხილის დარგში, ახალამით იყო მოსული. ესე იგი, მსოფლიოში აი რამოდენიმე დღის წინ, ზუსტად ერთი 10 დღის რამოდენიმე დღის წინ მადრიდში ჩატარდა ესე დიდი მსოფლიო საერთაშორისო სამიტი, სადაც 57 ქვეყანა იღებდა მონაწილეობას, 57 ქვეყნის ზეითუნის ზეთი იყო წარმოდგენილი, რომელსაც ჩვენ ხელმძღვანელობთ და რა თქმა უნდა ყველამ ჩამოიტანა მისი ზეთი.
საქართველოს ზეთმა და იმსახურა საუკეთესოთა შორის საუკეთესო ადგილი. ესე იგი ექსტრავერჯინი, რომელიც იზომება 0-8 სიმჯავიანობით საქართველოს ზეთი. ეს არის საზომი ერთეული 0-8-მდე. Extravergini zeti itulba extravergin shemdgom kholod vergini da sakartvelos zetma miigo 0-2 minus 3 minus 4 esegi 0-1 da 6 ai ეხა გვითხარი მარტივი ფორმულით Royals Royalsi და Bentley. აი მანდავართ ჩვენ. აი მანდავართ ჩვენ რა. ეგრევე მოხდით უმაღლეს ლიგაში, პრემიუმ ლიგაში და სამ საუკეთესო ქვეყანაში, როდესაც ასახელებდნენ იტალიას, საბერძნეთს, ესპანეთს, მათ შორის უკვე მოიხსენება საქართველო. ეს რას გვაძლევს კიდევ და ეს გვაძლევს იმას, რომ სოფლის ნებისმიერ ქსელში, ეს არის დიდი ქსელები, კარფური ნებისმიერ ქსელში, როდესაც ნებისმიერი დანარჩენი სხვა ქვეყნები, რომლებიც მომხმარებლები არიან ზეითუნის, ზეთის და რო გაიგებენ, რომ ეს არის საქართველოს ბრენდი, უკვე მას როგორც პრემიუმ კლასი ხვდებიან, შესაბამის ფას უხდიან, გვიხდიან, ესე რომ ვთქვა. წარმოებული ქვეყანა. ხო, წარმოებული საქართველო, აი ეგრევე რო პრემიუმ კლასში, ნუ რა ეგრევე არა, 10 წელი დაგვჭირდა ამისთვის. საკმაოდ დიდი წარმატება. აი ეს პერიოდი მინდოდა მომიკითხა და შესავალიც გამიკეთე. საქართველოს არ აქვს დიდი ისტორია ამ კულტურასთან მიმართებაში. ანუ საიდან მოდის და რის თავზე ვახცევთ ჩვენ ამას ყველაფერს, იმიტომ რომ სოფლიო საბჭო რომელსაც დღეს პირადად ხელმძღვანელობთ, ეს იყო რაღაცა ერთგვარი გვირგვინი ალბათ აღიარება. ამაზე ოდნავ მოგვიანებით, რამდენად შექმნა ამან დამატებით საშუალებები საქართველოსთვის, მაგრამ მანამდე თვითონ კულტურაზე. თვითონ კულტურაზე, ზეთისხილისა და მის გავლენაზე ქვეყნის ეკონომიკურ ზდაში. ესე იგი, წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ შარშანწინ გავხდით ამ ორგანიზაციის, ამ საბჭოს წევრი ქვეყანა, თავმჯდომარე ქვეყანა, შემდგომ ჩვენ ჩავებარეთ ეს პრეზიდენტობა. 60 წლის განმავლობაში 60-წლიანი ორგანიზაცია, გაეროს ორგანიზაცია, რომელიც გაეროს და ესპანეთის მეფის მიერ იყო დაარსებული, არ ყოფილა პრეცედენტი, რომ ერთ ქვეყანას და ერთგვარ პრეზიდენტს მეორე ვადით გაეგრძელებინოთ რომელიმე ქვეყნისთვის. და ეს პირველად მოხდა იქაც პრეცედენტი, რომ ჩვენ ორი წელი და ეხლა კიდევ საუბარი მიდის, კიდევ დაიწყოს ჩვენი საპრეზიდენტო არჩევნები, 4 წელიწადზეა საუბარი, რომ ისევ ქართველი და საქართველო გაგრძელებს პრაივეტ სექტორის მართვას, რა. კერძო ისაც ქვია ბიზნესი. ხო, რასაც ქვია უკვე კონკრეტულად ბიზნესი. ქარხნები, პლანტაციები, გადამუშავებლები, დღესდღეობით ჩვენი ორგანიზაცია აკონტროლებს 74% სოფლიო worldwide trades და 97% მთელი მსოფლიოს მოსავალს აკონტროლებს დღესდღეობით ჩვენი ორგანიზაცია. და აი ამ ორგანიზაციაში რო ხდები ეგრევე პრემიუმ კლასში და ამ ორგანიზაციაში რო ხდები ესეთ მაღალ დონეს, ეს ძალიან დიდი მიღწევა როგორც ჩვენი ქვეყნისთვის, ასე ჩვენი ეკონომიკისთვის. და ეკონომიკას ისევ რო დააბრუნდეთ, წარმოიდგინეთ, საქართველო წარმოიდგინება როგორც მესამე ჰაბად იტალიის და ესპანეთის მერე. და აი ამ პრემიუმ კლასმა, ჩვენმა ჰაერმა, ჩვენმა მიწამ, ჩვენმა წყალმა, ისეთი და ჩვენმა რა თქმა უნდა შრომამაც ხელი განძრიეო და ისეთი საფუძველი მისცა დანარჩენ ინვესტორებს, დანარჩენ დიდ ბრენდებს, რომ ყველა დაინტერესდა საქართველოსი, უკვე ყველას უნდა ჩამოვიდეს საქართველოში, აწარმოოს, აკუპაჟოს, მიიღოს. აი კუპაჟ რატო ვიზახი, იცით? აი წარმოიდგინეთ ხმელთაშუა ზღვაში, ვთქვათ ესპანეთში, ტუნეზიაში, საბერძნეთში, იტალიაში სხვადასხვა ყვავილები, სხვადასხვა მცენარეები ხარობს და ეს ზეთის ხილი ყვავილობის დროს აი ამ არომატებს იღებს და საქართველოს თავისი განსაკუთრებული არომატით, აი ამათი კუპაჟი გამოდის რაღაც სასწაული ზეთი რა. და მე ვფიქრობ, დასახელებული ქვეყნები, გიორგი, წამყვანი ქვეყნები ხო არ არიან? ესპანეთი წამყვანი ქვეყანაა, იტალია არის, სიცილია მსოფლიოში ჩვენამდე და ეხლა ცითვლება საუკეთესო ზეთისხილმწარმოებელ ქვეყანად. საბერძნეთიც აგრეთვე მიყვება ამ ყველაფერს და უკვე საქართველო, რომელიც ვთქვი ახალ დაბადებული, საქართველოც აეკიდა ამ ფერხმულს და ამ სოფლიოს აუკეთესო ქვეყნებს შორის მოხდა. ფერხულიდან გამომდინარე, რომელიც 10 წელიწადია რაც კი არასული ამოქოქილია, დღეს რამდენად შეცვლილია საინვესტიციო ვითარება და ინტერესი ამ სფეროს მიმართ. მე ვიხსენებ თქვენს ერთ-ერთ ინტერვიუს, სადაც ღიად მოუწოდებთ ადამიანებს, რომ მესმის ტრადიციული დარგები, მაგრამ
დარგეთ ზეითუნი, დარგეთ და მიხედეთ ამ კულტურას, რასაც ზეთისხილის კულტურა ჰქვია. Დღეს რა ხდება 10 წლის თავზე? წარმოიდგინეთ, რომ აი ადრე ვთქვათ, თუ 1, 2, 3 ფერმერი ინტერესდებოდა, მოდიოდა, უხსნიდით რა, როგორ დღეს აი 100 ფერმერი ინტერესდება რა. Da, კიდევ რატო ვიმეორებ, იცი დარგეთ ხალხ, ну აი ჩვენ რომ დიდ ბრენდებთან ვისაუბროთ, აი ეს worldwide კონტრაქტი Carrefour-თან, Auchan-თან, აი მსოფლიო დიდ ბრენდებთან რო ვისაუბროთ, ამისათვის გვჭირდება პროდუქცია, რაც არ არის საკმარისი. Და დღეს კიდევ მოუწოდებ ყველა ფერმერს, რომ მაქსიმალურად დარგონ ზეთისხილი, მაქსიმალურად შექმნან ზეთისხილი, ზეითუნის ზეთი და ეს დოვლათი E როგორც ექსპორტზე ასე საქართველოს მოხმარდება და ის დამობრუნებული დაულად როგორც მის ოჯახს ისევ საქართველოს ბიუჯეტი გაიზრდება და გაძლიერდება. Დღეს დაახლოებით რამდენი აქტიური კომპანიაა ჩართული ამ თემაში და ფერმერი თქვენი დათვლით და რამდენად ზარდია უკვე ეს ინდუსტრია? წარმოიდგინეთ 1.2 მილიონი ენერგია უკვე საქართველოში დარგული და აი ამ 2 წლის განმავლობაში minimum 3 milioane energie იქნება დარგული. Ჩვენ თუ თქვათ 10 წელი მოგვინდა აი ამ 1.2 მილიონი ენერგიის დარგვას, ეხლა იმ დონეზე ისეთი მზარდია უკვე მოთხოვნა და დარგვა, რომ აი ამ პერიოდში გაორმაგდება, იმიტომ რომ ხალხმა იჯერა, ხალხმა დააგემოვნა, ხალხმა დაინახა თავისი თვალი და საერთოდ აი ფერმერებს ჩვენ გლეხობას აი ძალიან კი 10 ჯერ მოსმენილს ერთხელ ნანახი ჯობიაო და ეს ყველაფერი რომ დაინახეს უფრო კარგად აითვისეს და თან ისეთი არის აი ვირიხია რა აი ოღონდ ერთი დარგე და მე 2000 წელი ცოცხლობს და გაძლევს მოსავალს არ ჭირდება უძვირფასესი მიწების ახნავი ჭირდება ფერდი ქვიანი ღრიანი აი ყველანაირი მიწა რაც აქამდე გამოუდეგარი იყო საქართველოში და არავის ეგონა რომ რამეში გამოიყენოდნენ და ზუსტად იქ უფრო საუკეთესოდ ხარობს ზეთისხილი. Вот დაუმატოთ კიდევ ერთი მთავარი არგუმენტი ზეთისხილის კულტურას. მას შემდეგ რაც ქართული ზეითუნის ზეთი შედის პრემიუმ სეგმენტში და არის ესპანეთის, იტალიური ზეთისხილის კულტურების გვერდიგვერდ საბოლოო პროდუქცია. Რა ბიზნესზე და ეკონომიკაზე მიდის საუბარი მიღმა იმისა, რომ ამ კულტურის მოშენება არ არის დაკავშირებული ისეთ რთულ ფერმერულ სამუშაოებთან, როგორც სხვა კულტურების შემთხვევაში ხდება. Რამდენად აქვს გასავალი საბოლოო ჯამში იმ პროდუქციას, რომელიც შეიძლება ზეთისხილის კულტურის მოშენებით მიიღოს დაინტერესებულმა ფერმერმა გლეხობა? ციფრებში გაინტერესებთ, რომ და თქვა მიახლოებით. მიახლოებით წარმოიდგინეთ, რომ 1 ჰექტარი სავარაუდოდ მომავალი 1000 წლის განმავლობაში, რომელსაც დღევანდელი დარგული ადამიანი, მისი შვილთაშვილები და შვილიშვილები და თვითონ მოიმკის აი ამ მოგებას. Minimum, თუ ვთქვათ, თვითონ არ გამოიყვანა ზეთისხილი, თუ თვითონ არ გამოხადა ზეთი და თვითონ თავისი ბრენდი არ გამოუშვა, მინიმუმ $10-15,000 შემოსავალი ექნება ჰექტარზე ყოველ წელს. Და თუ თვითონ აწარმოა, წარმოიდგინეთ 1 კილო დამარინადებული ზეთისხილი დღეს ბაზარზე რომ ჩააბაროთ, თქვათ და გაიტანოთ $8,000 ლარიღის. Ამ შემთხვევაში შეიძლება $25,000 მოგებაც ახლა. Აი ეს მე მაინც ჯობია მინიმუმი ვთქვათ და მაქსიმუმი მიიღონ მოსახლეობა. წლევანდელი გეგმები, საბჭოსი, პირადად თქვენი, საბჭოდან გამომდინარე, აი ეს არჩევნები, რომელიც თქვენ ახსენეთ, წელს დაბრდება, გიორგი, რომ სადაც არის ალბათობა, რომ მოხდეს კიდევ 2 წლით საქართველოს და თქვენი არჩევა. დიახ, წელს არის ეს. Და ეს ჩატარდება რომელ თვეს? Სავარაუდოდ ყოველთვის მარტი-აპრილის პერიოდში, გაზაფხულზე ტარდება ხოლმე, მაგრამ აი ეს ცხოვრებაში ხო ნახეთ, ხან პანდემია, ხან ის, ხან ეს რაღაც შეიძლება შეიცვალოს, მაგრამ ამ პერიოდისთვის მეგონი მიღმა საქართველოს შედეგებისა და გემონური თვისებებისა და საოცარი პროდუქციისა ისინი მეგულისმოფ ამ შემთხვევაში ზეთისხილის მსოფლიო საბჭოს ისინი მენეჯმენტითაც საკმაოდ კვაღფილნი დარჩნენ და კოორდინაციით ეს ქვეყნები რომელიც არიან ამ საბჭოს წევრები საკმაოდ კვაღფილის ვერ დავარქმევდი აღფრთოვანებულები არიან იმიტომ რომ ერთი ქვეყნის გაწევრიანებას უნდებოდნენ 3-4 წელი. Და ჩვენ 2 წელიწადში 4 ქვეყანა გავაწევრიანეთ. 3 ქვეყანა გავაწევრიანეთ და 2 ქვეყანა კანდიდატი გახდა. აი
Orice elitație, cuți coeganis, ca chemosul am organizația și ძალიან დიდი რამე. Ședegi. ძალიან დიდი ședegi. Garda amisă. Trezgrobit, soplu să arte șorse, ce ni sapciu, cadagers. Ro zetis, zeituni, zeti, aramarto sa coebi producti, aramedeț amalia. Esaris producti, romelic, curnaus. Tu gândi că datul ei, cod simsim izgan, insult izgan, impact izgan, holesterin izgan, es producti unda mirtot. Amitom, am produs, ucă s-a iertat și orice s-a apcio, ați cum este ucă anas, ro, halhnu, e sara, e smart, o sacoi, e sara, e amali, mir, tweet, ca jamul, sam curnal, sa și valeva. Dăm și un ierișe, mu s-a vrut scaro. Și atunci o anize. Tu când s-a ugea hobby business, mi-a uitat pe uriarghi, cu arta maze sau pare, ma gram, a dat sebi ce nu o crede, tot mi-a gonieru sa am acolo, n-am două dar, si s-a răceul de pe uriarghi, si am venit, tu când am brandis cuieș. Ola ze magarit, armat e bara, ce neha, mi-a rasa ce neha, mi-a vaht iet, e saris Londoni, da Britaneti, armo idginet, soplios saerta și oriso brande. Zuma, Nobu, Hedonismi, Bagatelli, forse avea umagles, amagazine, brandepsi, otri Michelin, Swarsko, avis restaurantsi. Avea am soplu xelepsi, șatosvani, zeari, cu ce ai gândit la London și ce ai uitat, ne bismiri, ai am brande, bis Hedonismi, magazia și cu atan, Nob, am restaurantsi, mi-i uitat, da, și eu cu tot șatosvani, da. Mi-i mai chiar și ele. Asta e izdeva, Gheorghe, ce nu e nici o gură, tot tendenția. Irat cum am dat izdeva, și atunci s-a anunțat restaurantul Xelep și a sormuzdat, a sfot hmoții pe un tic, rit, marta leha, ce nu e gata, lebit, n-a lebat, a barept, da. Xopa s-a namat, da, s-a namat, da, mara. Mai întâi să se iau un roaie zogert, magalitat, bagat el și roșie de hartă, un soplu și ești sau că te s-o restaurant, e tuleba, iruelii, tauazoben, roi, kithaut, ruinos, tauazoben, roi, șatosvani, zi, aha, li ruinos, gua, cragat să stau, li huar, da, gemul, e tres. Ce am eu gobrie, bi, cum da, se ia magit, mireb, den surat, e zda, mic zaun, de nicăieri, dar roi, da, asta se iau un roi, pe ce înțelegi. Rachteva, cu un scoaproiect, te-ai putea dacă o șebi, zita, dat mai înțe, tiscul ze harta, șato s-o anize ze focusile boli, tu, cu un interes ispero ari sa imi scoam mărtule, vei rugurți adrei, o. Iho, developmenti sunt doresi. Da, e grea etap, zi, da, izra. Da, izra proiecte, vi ramu de nimeni proiecte, ia, am tot asta, așa, vi zguis, atunci mi, wow, gada, o scuite ce ne blopa, guda urși, Chiar te pilișii da golfe bismoi danse va pire pe parcă golfe bismoi zălăși care zălăși da armata am își rupleu mușa tidi madluba armata eu zgi surat madluba tu cuen armata e bas tu cuen ma urebleps tu cuen mai n-am dulat chiar te să am o gadat semas da o tu suc urebsi am unept orbs gadat semas tu cuen neters da tidi madluba Gheorghe Șoainzes madluba suhtit interviul stuși da vidre gavațile am să o brisbolus minda mazăt ce ne gamurce ului video istorie și am octavă văzut romelic albat e tirtis sau că te sogat muțema im sac mie nu bebisa romasăț Gheorghe Șoainze da mi si gundi irgebian sacartolul stuși sacartolul și da mi si parulebs garet Acat ar gera, tauidan, Gheorghe Modaitsko, Zetis Hilze, Laparakio, Kulisepsi, Vicinodit, Virat Holandiel, Chamovid, Aric, Tauis, Pulis, Adahanjus, Razetis Hili, Wazi Gashenos, Washil Gashenos, Atami Gashenos, da. Albatis Ragaca, Hasiati Sambavicari, Sraroi, Bolom dem, Gerodam, Samda. Ara da zustati ce da raunda gaia gete bine da rogor. S-a bolot mașina da igeres misi roca, pirulir tueli șemdec, pirulir musaulida, zeti gamozura. S-a cutare giuti hasiati, xira tehmareba, da un pic sos webs, rașe uzlia. Zina unde goba oltis hteba mistuis motivația. Pirulir zetis helishe, s-a cutar sopol și cearco, ca ihara. Mere daitro, da daitro. Geroci hectari, mere ormoci, samoci, otmoci da. S-a arto jamșia, ta sector zemet, iar este argulit, aribanași, e hamza de bakideu. Prostorul este 570 hectare, romelic irgueba,
და ცოტა ხანში ჩვენ იმედი გვაქვს რომ ტარიბანაში საერთოდ 2500 ზეთისხილის პლანტაცია ჰექტარი ზეთისხილის პლანტაცია გაშენდება. 10 წლის წინ აქ არაფერი იყო, მხოლოდ ტარიბანას გაუდაბნოებული ველები. მარტო ზეთისხილის მოყვანა კი არ დაიწყო. პირველი იყო, ვინც ეს დარგი შემოიტანა და განავითარა. ეს ერთგვარად ტექნიკური წმინდა პრესრელიზური წინადადება, მაგრამ ალბათ ყველაზე ზუსტი. თავიდან აწარს ქართული ზეთისხილის ზეთი დაარქვა, მაგრამ ხალხმა სვანიძის ზეთი დაარქვა და ასეც დარჩა. სხვა წესრიგი ჩდება ტარიბანას ველზე, ზოლება დაყოფილი მწკრივებად გაწყოფილი ზეთისხილის ბაღების. ახლა კახეთში რთველია ზეთისხილის რთველი. მწვანე ნაყოფი უკვე დაკრეფილია, ახლა უკვე მწიფე, შავი ნაყოფი იკრიფება. მაინც რომ იცოდეთ, ნაყოფი ხიდან არ იჭმევა, არც გარისკოთ. გიორგი სვანიძე საქართველოში 17 წლიანი ემიგრაციის შემდეგ დაბრუნდა. დაბრუნდა და 10 მილიონის ინვესტიცია მარტო ამ ბიზნესში ჩადო. ჯერ პატრიარქის რჩევას მოუსმინა, შემდეგ თურქი მეგობრების, ზეთისხილის წარმოებით ვინც იყო დაკავებული. ეს ისეთივე მადლიანი საქმეა, როგორც პური და ღვინო. საქმეს კი წარმატებულად მაშინ ჩათვლის, როცა ის გადამდები გახდება. მასაც გამოუჩნდა მიმდევრები. ამ საქმეში დიდ პოტენციალს ხედავს. თან ეს ის კულტურაა, რომელიც ვაზე მეტად გამძლე და ამტანი აღმოჩნდა. დღეს უკვე მისი ქარხანა სხვის მოწეულ ზეთისხილსაც იბარებს. თითქმის ლარი, ლარნახევარი, ზოგჯერ ლარი და 80 ღირს კილოგრამი ზეთისხილი, რომელსაც სეტყვა ვერ აფუჭებს, გვალვა ვერ აფუჭებს, ვერაფერი ვერ აფუჭებს და ეხა ამდენი მოულა არ ჭირდება, აი ვენახს ხო უნდა გადაყვე, ეფერო, ეზიზინო და თუ სეტყვა მოვიდა, გაგიფუჭდა, აი თუ რაღაცა, არა დაინახეს რომ აი ძლიერი კულტურაა ეს ზეთისხილის და ერწმუნეს. აი ძალიან ბევრი რკავს. არც ტარიბანას ველების მორწყვა იყო ადვილი, წვეთოვანი ყველა ძირთან მიდის. კილომეტრი 10-ზე 10 ჯერ 3 300 კმ გამოდის წვეთოვანი. რუსა საქმეს იწყებს თვის რომ ყველა დეტალი უნდა იცოდეს. ასე ისწავლა როგორ ხლავენ ზეთისხილის ხეს საბერძნეთში, იტალიაში, თურქეთში. აი ეს ტოტი უნდა მოეჭრას. დიახ, აი ეს ტოტი უნდა მოეჭრას. პარალელურად აი ეს ტოტი უნდა მოეჭრას და აი ესენი რაც არის წრულები უნდა ამოიჭრას რომ შუაში ჰაერი და მზის შუქი ჩავიდეს და ის 4 ძირითადი ტოტი 1 2 3 და 4 აი ეს 4 ტოტი უნდა დარჩეს და ეს 4 ტოტი მერე ამ ხეს უკვე კარგ ფორმას მისცემს და უკვე გამოვა სწორედ გასხლული ზეთისხილის ხე და უფრო მეტ მოსავალს დაისხავს. მალე ზამთრის სამუშაოები დაიწყება. ამ პროცესში უნდა რომ ჩართული იყოს. ასე ამოწევს ხოლმე ტექნიკის მზადყოფნასაც დიდი სამუშაოების წინ. ჰორიზონტს რომ გახედა, დაინახავ როგორ იზრდება ტარიბანას პლანტაციები. აი ხა დაუში. უკვე ადგზე გახდა საჭირო ოფისი, საწყობი ტექნიკის ადგომი. დაზამთრებამდე უნდა მოასწროს. პირველი მოსავალი 5 წლის წინ აიღო. პირველი ნაყოფიც მაშინ დაწურა. ეს საწარმო 5 წლისაა. კიდევ 2 წელი და საწარმოს გაზდა გახდება საჭირო. აქ მზადდება ქართული ზეთისხილის მარინადი და ზეთისხილის ზეთი. მალე ზეთისხილისგან საპოსაც დაამზადებენ. ყველა პროდუქტი კი საუკუნოვანი ტრადიციების რეცეპტით მზადდება. მხოლოდ მარილი და წყალი. აბსოლუტურად არანაირ სხვა კონსერვაც არ უშვებით ჩვენ. ზეთის გამოხდის პროცესი სულ რამდენიმე წუთს გრძელდება. როგორც ამბობენ ქართულმა პროდუქტმა მაღალი ხარისხი დადო და ამან განსაზღვრა მისი საერთაშორისო აღიარებაც. აი თქვენ ხედავთ უკვე როგორ გადმოდის ზეითუნის ზეთი. ხედავთ აბსოლუტურად არანაირი სხვა დანადგარი, არანაირი სხვა კონსერვატი, არაფერი. საქართველოს ყველაზე ახალგაზრდა მწარმოებელ ქვეყანად ითვლებოდა. გიორგი მოახერხა და ეს ტიტული უკვე უზბეკეთს გადასცა. სადაც ზეთისხილის პლანტაციები უკვე გააშენა. 26 ნოემბერს კი გაეროს მიერ გამოცხადებულ ზეთისხილის საერთაშორისო დღეს თბილისი მასპინძლობს. საქართველოს ზეთისხილის საერთაშორისო საბჭოს წევრი გახდა. გიორგი სვანიძე კი პრეზიდენტი და ეს ამ საბჭოს 60-წლიან ისტორიაში პირველი შემთხვევაა. სოფელ მარშანს ადრე ბანერიც კი არ ჰქონდა, ამბობს გიორგი. ახლა კი მარშანი ქართული ზეთისხილის დაბადების ადგილია. აქ პაპისეულ ეზოში ჩარგო 2009-ში პირველი ნერგი. სვანიძების გვარი კი უკვე ამ კულტურასთან ასოცირებული ხდება. აი ანდერც დაუტოვებ ჩემს შვილთა შვილებს, რომ ყველამ დარგოს. აი სავალდებულო უნდა იყოს, რომ ჩემი ყველა შვილმა, შვილიშვილმა, შვილთა შვილმა, რომ დარგონ ზეთისხილის ხე. როცა გოგი პაპას სახლი შატოდ გადააკეთა, მარანი ხელუხლებელი დატოვა. 37 წელში ჩამოსხმული ღვინოც საგანგებოდ შეინახა. ღვინოსაც ისე აყენებს, როგორც წლების წინ სვანიძეები. აღმოჩნდა, რომ მეწარმეობაც გენეტიკაში აქვს. ეს არის მეორე საუკუნის გამოჩენილი ხალხი და პაპაჩემის მამა სვანიძე ერმილე ქუთაისის გიმნაზია ქონდა დამთავრებული და
Ma Svanidze Ermilem შემოიტანა Zingeris fabrica. Magazia საქართველოში და ი წარმოიდგინეთ რა როიდან ვართ ინვესტიციები დაკავებული საქართველოში. შთამომავლობით ინვესტიციები შემოგვაქ ჩვენ ქვეყანაში. Arada biciobii soțneba mkhatroba iqo, skolis paralelurat sakhelonebo sastavlebelshi stavlobda. Arkhitekturis fakultetze ver mokhta, GPI-shi chaabara samshenebloze. Damtavrebistanave Holandiashi gaimgzavra, aki profesia sheitsvala. Ekonomikas jer Utrechtis universitetshi stavlobda, shemdeki ukve Bernicis College Chicagoshi. 99-ში პირველი ლოჯისტიკური კომპანია Future Step დაარსა. Საქართველოში კი ჩამოსვლის დღიდან 18 მილიონის ინვესტიცია დააბანდა. Დღემდე ამაყობს, რომ ჰოლანდიაში ახლაც მუშაობს მისი დაარსებული ქართული სკოლა. Როცა საქმე კეთდება, ყველგან უნდა იყოს, ყველაფერში. უნდა ესმოდეს, უნდა იცოდეს, უნდა იცნობდეს, სხვაგვარად საქმე არ გამოდის. ამიტომაც შეძლო ერთდროულად სხვადასხვა ბიზნესში სწორი ნაბიჯების გადადგმა. Ამიტომაც შეძლო 10 წელიწადში ერთ-ერთი ყველაზე ძველი და კონსერვატული ბიზნეს ოჯახის წევრი გამხდარიყო. ამ ოჯახებს ეთისხილის მოხშენება და წარმოება 400-500 წლის წინ აქვთ დაწყებული. Ახლა საკუთარი გვარის ისტორიასთან ერთად ახალი დარგის ისტორიასაც წერს. Ეს იმედი მაშინ კიდევ უფრო განუახლდა, როცა უფროსი შვილის ინტერესიც დაინახა. Ისევ გაამართლა იმ ძველმა თქმულებამ: თუ შენ შეიყვარეს ეთისხილი, ესე იგი უკვე გაიზარდე. Gadacemis shemdegi numris jeris dadga, sakartvelos sapensio saagentos informatsiit dgheistvis dagroebiti pensiit svadasva kategoriis 2979 pirma isargebla, madze gatsemuli tanha 7,556,950 laria. Saagentos mier dgheist gomareobit saubaria dekembris angarisgebis mikhedvit 2023 tslis gomareobit tliani sapensio aktivebis ghirebuleba 2,950 მილიონი ლარია. Საინვესტიციო საქმიანობის შედეგად მიღებული წმინდა ამონაკები 438 მილიონ ლარს შეადგენს. Საპასიო ფონდის წმინდა ამონაკებმა ფონდის გაშვებიდან, ანუ საუბარია 2019 წლის 1 იანვარზე, 2022 წლის დეკემბრის ჩათვლით 40.8% შეადგინა, ხოლო რეალურმა ამონაკებმა, ანუ საუბარია ინფლაციის გათვალისწინებით, ამავე პერიოდში 2,79%. Საპასიო ფონდმა 2022 წლის დოლარის შეწყიდვა მარტისთვიდან დაიწყო და 31 დეკემბრის მდგომარეობით საინვესტიციო პორტფელის 18.8% არის განთავსებული უცხო ვალუტაში, ხოლო 81.2% ლარში. მაგრამ 2022 წელი მაინც იყო ჩემი აზრით მაინც საკმაოდ აქტიური საპენსიო სააგენტოსთვის და იგეგმება კიდევ უფრო მეტი სიახლეები და მე დიდი იმედი მაქვს რომ ეს აქტივობები 2023 წელსაც გაგრძელდება. Სწორედ ამიტომ გოგა მელიქიძე, საქართველოს საპენსიო სააგენტოს მთავარი საინვესტიციო ოფიცერი, მას ვთხოვეთ მობრძანება BMG სტუდიაში და გასაუბრება. Სწორედ ის შემოუერთდება ახლა Forbes Quira სტუდიას და მასთან ერთად გავაგრძელებ საუბარს 2022 წლის შედეგებზე და 2023 წლის გეგმებზე. Ბედნიერი წრელი. Აგრეთვე, აგრეთვე. წარმატებები. Რაღაც დაესწარი, ჯერ გოგო, დავწანდი. მიხარია რომ ხარ ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა მოწვევისთვის. საკმაოდ რთული წელიწადი იყო. ძალიან. Და მიუხედავად ამ ყველაფრისა, საპენსიო სააგენტო ჩვენთვის მოულოდნელად საკმაოდ ისეთ აქტიურ ნაბიჯებს დგამს. აქ იგულისხმება აქტიური კონსულტაციები უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში, აქ იგულისხმება კანონპროექტების დამუშავება, ახალი ინიციატივები, დენომინაცია უცხო ვალუტაში, განთავსებები, პორტფელი. ეს ძალიან მოკლედ და ეს მარტივ ენაზე რო ჩვენმა მაყურებელმა რო გაიგოს. ორი სიტყვით სხვა მხრივ რითი შეგიძლიათ გამოარჩიოთ 2022 წელი? აი შეკითხვა. პირველში გილოცავ გიორგი. რაღაც და ეს ძალიან კაი წელი ჰქონდა თქვენ ჩემი აზრით, იმიტომ რომ ქართულ სივრცეში გაეშვა არქივ BMG, ჩვენ ვეძახით ქართულ Bloomberg-ს, ქართული ბაქო 24/7-ზე. რაც შეეხება 22 წელს, რატო იყო ჩვენთვის მნიშვნელოვანი წელი, იმიტომ რომ ამ წელს მოვახდინეთ პორტფელის დივერსიფიკაცია. ანუ 21-20 წელს მოვედით, ასე ვთქვათ, საინვესტიციო სამსახური დაიწყეს, საინვესტიციო პოლიტიკის შექმნა ასე შემდეგ. მთელი 21 წელი დავუთმეთ მე დეპოზიტარის აყვანას, იმიტომ რომ კანონით დეპოზიტარის გარეშე ჩვენ ინვესტიციას ვერ განვახორციელებდით და 22 წელი უკვე გაზაფხულზე დავიწყეთ პორტფელის დივერსიფიკაცია.
diversificația. Salut o diversificație, activist clasă bismi martule bi diversificația, ai dat zgulis cu diversificația, și anu, ce mi-i gauit, zi, ta, ca banco producte, și, ca da, vedi tu, ca e scot valuta, și valuta, tu, vidi, dolar, și dolar, tu, vidi, globaluri acțiile, vidi, vidi, americuri sahazinuebi, vidi, cartuli sahazinuebi, vidi, eurobondebi, vidi, cartuli corporatului obligații, vidi, da, uite, cred, portfelii diversificația, portfelii diversificația, mramocța, mocța, riscis, profilis, nici nu, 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 pixelul și emosaulit, da, marți, inflația are să se titcă mișe uzlebeli. Anu, când auzi se vede pașim zardi, anu, e sali și vreau să arăt da, zogor, arăt perioadă, magram. Anu, celul din perspectiva și acțiile vi-ar ierte de sa șoale, bari, da, marți, când inflația de gazdi, capital, sta, e scot moita medicamente. Meu rea se tichit, hoarat, titun sa agent o se hebă. Tavat sa agent o reta sramiti spirolien o zgaiești. Gaiești o fondi. Pondi. Canonii o reta sramiti zgaza. Gaza puză, magram. Sa investim imortul. Am ușat de artiți list auze, ca și obidele, dar e oțioți. Oțioți, oțioți, zap, ca zapute. Summit list auze. Rogorari șețului, sa pe si o să aghe, tot cu ei azre. Rami Martulebi, Titon Gundi, Ram Dinat Gamharda, Izgan Stebis, sa cum turbulent, urit, am misi meze. Me, Chatvalero, șesavula ce am auzit, cu ei tan sa obrisa, si som, realul ăsta e nici, sam sa huri și am uslas, da pondis, sa agentos ca acti urebas, u capșir de ba, pirueli, globaluri dar cum ai să risc pandemia coronavirusi, dar am să mereu că mă oba Ucraina ruseti somi. Că i zustat anul ai trend sam sa hoși vizi zahit homero rați se tocat clavobia ui capicet, da uiți că sa nu se sam sa hoși hați hoba da investiții globaluri. Da aici cu pandemia, lockdown, sam sa hoși ca vedi lockdown da aici. Magas, nu știm de ce lockdown, ca urcă lobby teli am bavit heli od sila od zdeerticeli. Od zdeerticeli și cu cahste economic este ahtgena, tot da uiți că inflații uri ponebi. Da, mergem as 22 ani și roaie se poate toale și gamovi hedet, da, aici cu regiunea și zime crizisi, dar în momentul când ai targmă pe urs, cu adăsco factor și pe urs, se poate comodities bazreb de crizise și da, am o drogă, zime inflație urponși. Ano, șașan de lice, eli, globalului pasien, ca al de bisuis, da, pe ibrije bisuis, alba de egetim zime celi, manam de 20 ani celi ar copila. Ano, am hela inflație uris, da, zalien strap izrda, ca urcă veli, om tădam ochi de bulema, nu mi da si zau, sunt mi din are perioadă, ci zel deba, zogadat, bundovan, ba globalul, nici nu mă zel deba, inflație urna, zel șis, om tam imar teba șis. Da, nu, pandemia. Azi este tipul meu, să spun, am avut gata valahete. Ce am trăit, bolul s-a înțeles, a ce su, este tocat, ce a fost crizisul regimului mușau, aba harahteba, e cram, e ver, dauam șui, deci, e normal, ura, dau gegmot, celi, dat, cu atro, ai strategii, ura, reactivi, sclasi, șelba, uprometi, tanhis, mogeba, sadari, uprometi, sit, schade, a se șam nega, se șam nega, nu, s-a cum ar tu li sami celi gauiere, tu mi-a miuheut, am isa, anu, s-a investițio, infrastructura, bolul de gaumarte. Depozitari, საერთაშორისო ბროკერები, JP Morgan, Citigroup, ადგილობრივი ბროკერები, TIBIS Capital, Galten Dagarty, შენახვის ინფრასტრუქტურა, ანუ Bloomberg-თან ძალიან ახლო უკეთობა. Ანუ სავალუტო არხების შეძენა, ადგილობრივი სახაზინო ობლიგაციების შეძენა, ანუ მთელი არხებია ასაწყობი, ანუ საინვესტიციო და შენახვის ინფრასტრუქტურა ბოლომდე გამართულია, პარალელურად ეს ყველა საინვესტიციო პერფორმანსეც შეგვიძლია გადავიდეთ და მოგიყვე. Მე მინდა ამ თემაზე Adesua, imitor, inflația se mindea că ide salke rovila paracot, magram, amitom odi gaușalot, kibato, no, Israel se spune sa investi o performance art, realul ratul cu nișnaus, sa cartulos ga activure, bas, aia, mimartule, bit, camera o perone, bas, ratom, ramizezi, drogurire, bot, da, izgada smatile. Tavari gata scotele barogorase ce mi-e pe tocmai să-i mesiu mi-ar tu lebit, ai mocă birogorani motcobili, ai amis cu schema. Are strategii uligante, o să fie analitica, o să fie ca cert, hova tare. Este are complexuri amoțana, complexuri este cu exercise, am oile activis clasis ca analize, va trebui romlit, da, șobulia canonit, tam hteba mati 6 sau la sa celba, am denis investireba. Tam asa eu ce am oțemul, va cano și 6 rudubi, va coaia cam denis investireba, da, ai scola pe ei, sa e tot, ai amis ca analize, va, este tot holistic curat. Șem de ghiu ca analize,
არის ჩვენ ყოველთვე გვაქვს საინვესტიციო კომიტეტი მინიმუმ თვეში ერთხელ ან on call რა შეიძლება იყოს სადაც ორ პირას ერთხელ ჩატარდეს. აი საინვესტიციო კომიტეტი განიხილავს ტაქტიკას, აი საჯობია შესვლა რა პერიოდზე ხო არ გამოვიდეს. დინარი ამ საინვესტიციო კომიტეტზე გოგა. კომიტეტზე ვარ საინვესტიციო სამსახური და საინვესტიციო საბჭოს წევრის დასწრება არ არის სავალდებულო, მაგრამ ისი როგორ წესი ეცრება. შიდა სტაფი. ხო შიდა სტაფი. საინვესტიციო კომიტეტი, საინვესტიციო სამსახური და საინვესტიციო ბორდიც ეცრება. მაგრამ მათი დასწრება არ არის სავალდებულო, როგორ წესი ეცრებიან ხოლმე. Ну, რა თქმა უნდა, ბორდის მიტინგები კიდე სხვა ინსტანცია, რომელიც მინიმუმ უნდა ჩატარდეს კვარტალში ერთხელ, მაგრამ რაც ფონდი გაეშვა 37-ე ბორდზე ვართ ასულები. ანუ არაგეგმიური ძალიან ბევრი ტარდება და ყველა ბორდის ოქმი საიძდევს. ხო, საინვესტიციო სტრატეგიული განთავსება განიხილავს მიმართულებებს, სად როგორ შედა და განსაზღვრავს სტრატეგიულ პორტფოლს, ასე და ბენჩმარკ პორტფოლს ეძახით და შემდეგ უკვე საინვესტიციო სამსახური ბენჩმარკ პორტფოლს აწყობს და საინვესტიციო ტაქტიკას განსაზღვრავს, სად უფრო მეტი შესვლა შეიძლება, სად უფრო მეტი პიდაბუტკი ფული შეგვიძლია ვიშოვოთ, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. აი მაგალითად, ჩვენ საინვესტიციო ბენჩმარკ პორტფოლში, საინვესტიციო სტრატეგიულ პორტფოლში ქართული ობლიგაციები საერთოდ არ გვაქვს მოაზრებული. რატო? იმიტომ რომ ბაზარი პატარაა და რაღაცა ბაზარზე რომ გათვალო ამ ბაზარმა ამის საშუალება მომხდეს, ამის ლიკვიდურობა უნდა მომხდეს საშუალება. ჩვენ შემთხვევაში ქართული ობლიგორპორატული ობლიგაციების ბაზარი 500 მილიონ ლარამდეა, ხო? იქაც თუ გადავზომავთ იმით რომ ჩვენი სიყიდვა შეგვიძლია, კიდე უფრო გვიმცირდება ბაზარი, ხო? მაგალითად საკრედიტო რეიტინგის მოთხოვნები გვაქვს. მე ამოდროდ კონცენტრაციის ლიმიტი გვაქვს 10%, ასე ჩამოდის სადღაც არ ვიცი, 20 მილიონ ლარზე. ანუ მაგას ვერ შეიყვან სტრატეგიულ პორტფოლში. თუმცა საინვესტიციოდ ჩვენთვის როგორც საინვესტიციო სამსახურისთვის ანუ საკმაოდ პრიორიტეტულია, იმიტომ რომ ეს მნიშვნელოვანია, მანდ შეიძლება ითქვას, რომ თუ პოზიციას აიღებ, კარგ ფულს გააკეთებ, ხო, იმიტომ რომ მაღალი პროცენტია და ასე შემდეგ, ასე მაგიტომ შევედით ნიკორაში, მაგიტომ უყურებ სხვა ქართულ კორპორატიულ ობლიგაციებს, თუმცა სტრატეგიული პორტფელიდან გადახვევა ეს. მაგას ჩვენ სამყაროში ქვია აქტიური რისკის აღება, იმიტომ რომ სტრატეგიული პორტფელი განსაზღვრავს იმ რისკებს და გაქცევს რისკების ბიუჯეტში და როცა ამას გადაუხო, უკვე აქტიურ რისკს იღებ. რატომ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება? იმიტომ რომ რამოდენიმე მიზეზი იყო. პირველი, კომპანია ძალიან მოგვეწონა, იმიტომ კომპანია კარგია და შეგვიძლია ვისაუბროთ ამაზე. მოგებიანი იყო 14.6%. ჩვენ პორტფელში ესეთ კარგ ფასად თან ხარ დაგვიბანდებია, იმიტომ რომ ჩვენ ხო დაბლ რისკიან პორტფელში ვართ. აი ამიტომ არის ესეთ მნიშვნელოვანია დაბლ რისკიან პორტფელი რისკების მოთხოვნაში საკმაოდ მკაცრია და იქ ვერ გაშლი ფრონტს, ისე როგორც მაგალითად საშუალო რისკში და მაღალ რისკში. ამიტომ და ნიკორას ობლიგაციების თავი საკრედიტო რეიტინგი შეესაბამებოდა ჩვენ საინვესტიციო მანდატს, შევედით 14.6%-ია მიბმულია რეფინანსირებაზე, ანუ საუკეთესო მსღველია შეიძლება ითქვას ინფლაციის, და რეფინანსირება ასე თუ ისე გარკვეული პერიოდით დაყვება ინფლაციას და ანუ ეს იყო ჩვენთვის. უბრალოდ ერთი რაც იყო, რომ ჩვენ ხო 10%-იანი ლიმიტი გვაქვს, ანუ 35 მილიონიდან 10% ვიყიდეთ 3.5 მილიონი პორტფელის 0.1%-ია, თუმცა 14.6%-ში განთავსებული. გათვალისწინებით თვით შეზღუდვებისა, ნორმატივებისა, რომელიც ახლავს საინვესტიციო მანდატს, საერთაშორისო განთავსებები, რომელიც წარმოადგენს პორტფელის თუ არ შევე 82%-ს. აი აქ პალიტრა როგორი შლება? ხო, აი ჩვენ შეგვიძლია 20%, 80%, 20% ქონდეს უცხოეთში, 80 საქართველოში, ანუ კანონი ესე იძახეს, რომ 20%. ხო, კიკი. საქართველოში შევდივართ ბანკ, ანუ საქართველოს ბაზარსო შევხედოთ, საინვესტიციო ბაზარები რო ჩავიაროთ უცბად. ყველა დიდი ბაზარია დეპოზიტების ბაზარი. კი ბატონო. საქართველოში დაახლოებით 24 მილიარდი ლარის დეპოზიტების ბაზარი გვაქვს, რომელიც მუდამ მზარდია. აქედან თითქმის 90% არის იურიდიული პირების, 90% არის ფიზიკური პირების. ეს ბაზარი, მიუხედავად იმისა, რომ ბაზარი არსებობს, მეორადი ბაზარი მანდატს მკვდარია. მეორად ბაზარზე ვიზახირო, ანუ მიხვიდე და იყიდო დეპოზიტი. ან თუ გაქვს დეპოზიტი, გაყიდო. ანუ ერთ და დეპოზიტის კიდვა და გაყიდვის საშუალება არის ისევ ბანკს ელაპარაკებ, მაგრამ მოცულობა დიდია ბაზარზე. ანუ თათ ქვეყანაში გვაქვს 15 ბანკი. თუმცა მხარე ბანკია. მხარე ბანკია ყოველთვის, როგორც პირველადზე, ისე მეორადზე. მაგრამ ნუ ბაზარი საკმაოდ დიდია. შესაბამისად ჩვენ პორტფელში, ანუ დღეის მდგომარეობით არის 75% არის საბანკო დეპოზიტები. კარგ პროცენტსაც იხდიან, რისკი საკმაოდ ოპტიმალურია, ხო, ბანკებში. 80-60%-ზე ვსაუბრო? არა, 4 მთელი პორტფელი 75%-ია, მთელი პორტფელი 100-75% არის დეპოზიტები. საშუალოდ არის 12%-ში. სებული ლარში დეპოზიტები. საშუალო ვადიანობა არის დღეის მდგომარეობით 2.5 წელი, 2.5 წელი, იმიტომ რომ გადის პერიოდი და ხო, ანუ ეს რატო არის კარგი, იმიტომ რომ ფიქსირებულში გვაქვს ნაკედი მაღალ პროცენტში ჩვენი მოლოდინი, რომ ინფლაცია დაბლა წამოვა, ეს დეპოზიტები მნიშვნელოვან რეალურ ამონაგებს მოგცემენ, იმიტომ რომ ინფლაცია დაბლა წამოვა და ჩვენ სწორად მიგიხვით თუ არა, რომ თქვენი როგორ თქვენ თომბზანეთ გადახვევა და აქტიურ საინვესტიციო ფაზაში რისკის აღება ნიშნავს თუ არა იმას, რომ თქვენ სხვა ქართულ კორპორატიულ
Pacient calodepsi შეიძლება განათავსოთ. Კი, ზუსტად მაგას ნიშნავს, ანუ ჩვენი სტრატეგიული პორტფელი არის 60% დეპოზიტები, 20% სახელმწიფო სახაზინოები ქვეყნის, 20% უცხოური აქციები. Ეს არის ჩვენი სტრატეგიული პორტფელი. რაც სტრატეგიულმა ანალიტიკამ აჩვენა. Ჩვენ აქედან დღესაც გადახრილები ვართ, ანუ დეპოზიტებში ზუსტად იგივე ვართ, ანუ 60% და 65%-ზე ვართ, ანუ ლიმიტებში ვართ. 20% გლობალურ აქციებში ვიყო და ამ 10% ვართ 8%-ამდე, იმიტომ რომ ჩვენ დავიწყეთ გლობალური აქციების ყიდვა, დავინახეთ დაბლა მოდიოდნენ მნიშვნელოვნად, ეს არის გასული წლის ვოლატილობა და ტურბულენცია. მნიშვნელოვანი ვოლატილობა, ანუ გლობალურ ბაზრებზე შარშან ჩვენ გაზაფხულზე დავიწყეთ აქციების ყიდვა, ანუ საკმაოდ ინტენსიურად JP Morgan-ი იყო მთავარი ბროკერი. Ყიდულობდით ესეთი ფონდი შევარჩიეთ, რომელიც ყველაზე ახლოს დაყვებოდა გლობალურ აქციებს და დავინახეთ დაბლა მოდიოდნენ. გავჩერდით და თავი შევიკავეთ ყიდვის. ანუ ერთია რომ სტრატეგია ამას იძახის, მეორეა რომ ტაქტიკურად არ იყო გამართლებული. და ამიტომ ეს თანხარას დოლარში ქონდა ნაკედი გადავიტანეთ ამერიკულ სახაზინოებში. არც ამერიკული სახაზინოები ჩვენ ესე ვთქვათ ბენჩმარკ პორტფოლში არ არის. თუმცა ყველაზე სწორი ტაქტიკა იყო დაგვეპარკინგებინა კარგ პროცენტში თანხა, რომ თანხა არ გაგვეცდინა და აქციებში არ წავსულიყავი და ამ აქციებს არ დაეკლო, არ ვთქვათ არ წაგგო ფული. შემდეგი მესამე მიმართულება რაც ბენჩმარკში აღმოჩნდა არის ქართული სახაზინოები. საქართველოს სახაზინოები რომ დაუბრუნდეთ დეპოზიტები შემდეგ ყველა დიდი ბაზარია. არის 6.5 მილიარდი ლარის, ის თუ არის 24 ეს 6.5 მილიარდი ლარი. და მას ემატება ხო წელიწადში და რაღაცები იხურება, რაღაცები ემატება და ნეტ გამოშვება დაახლოებით მილიარდი ლარია ხოლმე, რაც სახაზინოებს ბაზარს ემატება. თუმცა მიუხედავად ის რომ 6.5 მილიარდი ლარის მოცულობის ბაზარია, მანდას ლიკვიდურობა თითქმის მკვდარია. ანუ მაგალითად ბანკს ან ჩვენ რომ მოგვიდეს სახაზინოების გაყიდვა, ალბათ აი მაგარად უნდა ესე ვქო მოძრაოთ ყიდველი არავინა ისო ბანკებს თუ დაელაპარაკები და სახაზინო ისე არიან უცხოური აქტივების მართველები არის იტონმენსი რამოდენიმე ისინი იმათ უკავიათ ბოლომდე ეგ მეორადი ბაზრის გაგრძელება იმ სერვისს აქედან გამომდინარე ანუ სახაზინოების ბაზარიც არის ესე ვქო და მოცულობითა და მაგიტომ შედი ჩვენ ბენჩმარკში თუმცა მანდაც უფრო პირველ ბაზარს უყურებ ანუ კალენდარს ტრანზაქციისთვის რითვისაც თქვენ მონაწილეობთ და იმის იქით აღარა იმიტომ რომ გადაყიდვა მერე ცოტა გადაყიდვა ძართულია ჩვენ ახლა ჩვენი ბოლომდინია რომ ბოლომდე დავიკავოთ იმიტომ რომ აი პროცენტში ვიყიდეთ სახაზინოებს მაღალ პროცენტში სადღაც 9%-ზე ოდნავ მეტით. უკვე დავინახეთ ინფლაცია დაბალა მოდი, სახაზინოებს ალბათ პროცენტი დაბალა წამოვა. გრძელვადიანი მეჩურით იყო ხმანდ ეს ვადიანობა. და ჩვენი ტაქტიკის მიხედვით რაც უფრო გრძელვადიანად ვყიდლობთ დღეს მაღალ ფიქსირებულ პროცენტს, მით უფრო მეტ გამოვიყენებ ამ ტერმინს, ფულს გავაკეთებ, თუმცა ინფლაცია დაბალა წამოვა. სწორი ტერმინია, რომელსაც იმედია ჩვენი მაყურებელიც მალე შეეჩვევა, რომ ზედმეტი ხამუში თუ რასაც ეძახიან არ კონდეთ ეგეთი ტერმინები. ასე რომ ობლიგაციები არ არის, თუმცა ობლიგაციებს მაინც უყურებთ, იმიტომ რომ ფიქრობთ რომ პერსპექტივს, იმიტომ რომ ფიქრობთ რომ არამგონია რომ ვინმემ რაიმე დაგიპირისპიროთ ნიკოლას სოსისი თუ რაღაცა, როცა 14%-ზეა საუბარი ამონაგებს. 14.6, კი ბატონო. სამწლიან ობლიგაციებზე. ჩვენ გვაქვს ესეთი ვითარება, რომ 2022 წლის დეკემბრის ჩათვლით, ანუ საუბარია საპენსიო ფონდის წმინდა ამონაგებზე, ეს არის 40.8%, თითქმის 41%. რეალური ამონაგები ინფლაციის გათვალისწინებით ამავე პერიოდში არის არასრული 3%, ეს არის 2.79. მე შესავალი არც პანდემიაზე, კორონავირუსზე და ლოკდაუნებზე და არც უკრაინის თემაზე თყოლათ არ გამიკეთებია. რეალურად ეს ყველაფერი ემთხოვა პერიოდს, როცა გასაგებია ჩვენ 2019-ში დავისტარტეთ, 2020-ში ამოქმედა მარტო საინვესტიციო მიმართულება, მაგრამ ძალიან დიდი ნაწილი ამგვარი ფონდებისა, სუვერენული ფონდები თუ საერთოდ მინუსში გავიდნენ და ეს მათთვის ნორმალური ვითარება იყო. მეორეს რო ჩვენ გვაქვს ვითარება გოგა, როცა ვართ პლუსში, თუმცა მინიმალურში მაინც ამხელა ინფლაციის გათვალისწინებით. ეს არის 2.79. რას ფიქრობთ? ინფლაცია ფაქტია გლობალურადაც და ჩვენთანაც მოდის, ის მოტეხილია, მოდი ესე ვთქვა, აშკარად ჩანს, რომ ეს თემა მოდის. რას ველით ჩვენ ამ ყველაფრიდან გამომდინარე წელს და გაისად? ძალიან კაი კითხვა. თქვენ სწორად აღნიშნეთ, ანუ დაბალ რისკიან პორტფელში შეუძლებელია მაღალი რეალური მოგების დაჭერა, იმიტომ რომ მაღალი რეალური მოგება უნდა მოგცეს მეტი რისკის აღების საშუალება. ანუ ჩვენი აზრით რატო ვართ მაყოფილები ხა, თვითონ მაყოფილება არ არის კარგი, მაგრამ რომ შედარებითია ყველაფერი, როგორც თქვენ თქვით, ხო? ჩვენ უყურებთ რეგიონში რა ხდებოდა, ანუ აშობოდა ესტონური ფონდი, პოლონეთი, სომხეთი, ყაზახეთი, საპენსიო ფონდები ზუსტად ჩვენ პორტფელში, ანუ დაბალ რისკიანში. ანუ ჩვენ, ანუ რაღაც ისე, მაგრამ ფაქტია, ხო, ფაქტობრივი განმავლობა. ყველა
ყველაზე მეტი ნომინალური მოგება მოიტანეთ 7.4% შანშან. ისინი ყველა მინუსში ჩავიდნენ. ისე კი რომ ცუდად მართეს ფული, იმიტომ რომ მათი ალოკაცია პორტფელიზე იყო აქციებში ბევრი. შანშანი იყო 20%-იანი ვარდნა აქციების ბაზარზე, ბუნებრივი ესენი ჩაიქნია დაბლა. მათ შორის სომხური ფონდი, რომელსაც ყველაზე ახლო ურთიერთობა აქვს და სომხური აქტივების მართველებთან. ასე რომ და თქვენი თქმის არ იყოს ეს რაღაც მომენტში ნორმალურია. როცა ბაზრები დაბლა მოდის, ის რომ მე განსაკუთრებულად გავიზარდო, აქ სუვიზახი კომენტარი, უფრო ეჭვსიძენს. ეგ მოხდა მედოფის შემთხვევაში, როცა გლობალურ ბაზრები დაბლა მოდიოდნენ და ის ფულს აკეთებდა და რედ ფლეგი მაშინ აინთო სწორედაც. ასე რომ ჩვენ შემთხვევაში 7.4% ნომინალურიც და შარშან შეიძლება კარგი არ არის ერთის ხო, მაგრამ თუ შეხედავთ გლობალურად ბაზრებზე რა მოხდა, ეს არის რაღაც იდეალური პერფორმანსი. თან როცა საპენსიო ფონდებს კონკრეტულად როცა ჩვენ მანდატში არიან, იმას ხო საერთოდ ფული წააგეს, ან შემცირდნენ ნომინალურად, მაგრამ იმას არ ნიშნავს, რომ ხვალ აღარ გაიზრდებიან, ხო შეიძლება უფრო გაიზრდანახონ, როგორც ბაზრები, როგორც კი მოტრიალდებიან. ჩვენ შემთხვევაში 2023 წელი არის. 23 წელში პირველი ველოდებით ინფლაციის დასტაბილურებას, როგორც თქვენ თქვით და სადღაც როგორც ეკონომისტები ელოდებიან ევროპული ბანკი IMF-ი ჩვენი ეკონომისტების, სადღაც 6-7% სკენ იქნება ინფლაცია. ანუ როცა ინფლაცია დაბლა წამოვა, რაც არის ჩვენი მთავარი ესე ვთქვათ საზომი, განახევრება ინფლაციის ფაქტიურად. ჩვენ წელს და შარშან წელს შევიძენთ მაღალი საპროცენტო განაკვეთი, მაღალი ინფლაცია მოიტანა მაღალი საპროცენტო განაკვეთი 12-13%, 14.6. ეს მაღალი საპროცენტო განაკვეთი ძირითადად ფიქსირებულია, შეძენილი. ანუ ინფლაცია რო დაბლა წამოვა, ჩვენ საპენსიო სქემის მონაწილეებს გვექნება მაღალი საპროცენტო განაკვეთი შეძენილი. ეს ერთი მიმართულება მნიშვნელოვნად, რომ საპროცენტო განაკვეთით მაქსიმალურად დაუძლიეროთ ინფლაცია. მეორე თემა არის გლობალური აქციები. ჩვენ აქციები შევიძინეთ სადაც 8%, ანუ ამ აქციების პოზიციაზე ფასი შემცირდა, თუმცა ჩვენ გავაჩერეთ ინვესტირება. აი ხა დავინახეთ, რომ უკან მოტრიალდა აქციების ფასი. ველოდებით 2023 წლის პირველ კვარტალში აქციები ზრდას დაიწყებს, იმიტომ რომ გლობალურად ცენტრალური ბანკები დაიწყებენ შემცირება საპროცენტო განაკვეთის და ჩვენ სწორედ მან დავხვდებით ესე ფულით გამზადებული და შევალთ გაიაფებულ აქციებში და აი ამ ზრდის პერსპექტივას წესით დავიჭერთ. ეგ არის მეორე მნიშვნელოვანი ტაქტიკა და რაც შეეხება სახაზინოებს, რომლებიც 16% იყო ქართული სახაზინოები. ქართულ სახაზინოებზე ჩვენ უყიდულობდით 9-9.3%-ში, დღევანდელ ბოლო სახაზინოებს ვაჭრობა მოხდა 8-8-ში. ანუ იქაც საპროცენტო განაკვეთა დაბლა წამოსვლა დაიწყო, რაც ჩვენ ფიქსირებულად გვაქვს შეძენილი მაღალ ფასში, ეგაც ინფლაციის კლებაზე რეაგირებს, ბუნებრივია. ანუ მანდაც ესე ვთქვათ ფულს გავაკეთებთ. ანუ ჩვენი აზრით 2023 წელი იქნება ჩვენთვის რეალური მოგების მნიშვნელოვანი წელი ყველა თანაბარ პირობებში. თუ ახლა ეს ომმა რაღაც საერთოდ სხვა მასშტაბი შეიძინა, ან არ ვიცი პანდემია მესამე გამოჩნდა და რაღაც კიდე ახალი ლოკდაუნები დაიწყო და ეგეთი სისტემური ცვლილებები მოხდა გლობალურ ბაზრებზე, ჩვენ საინვესტიციო იმასაც გადავაწყოთ. და ბოლო კითხვათ, მაინც გთხოვ გავიმეოროთ ის გადაზღვევის ბალიშები, რომელიც ჩადებულია მიუხედავად მაღალი ინფლაციისა, რომლის გამეორება ჩვენ დაგვჭირდა წლების განმავლობაში არაერთგზის, საიმისოთ, რომ ბენეფიციარებიც ერთის მხრივ და სქემის მონაწილეებიც ყველანი კიდევ ერთხელ იყვნენ საქმის კურსში. იანუ ჩვენი მთავარი მსხვერპლი ინფლაციის არის პირველი ეს აქციები, იმიტომ რომ ინფლაცია თუ ზევი წავიდა, მე სპეციალურ საპროცენტო განაკვეთებს ისევ ზევი წავა და აქციებს დააწევა, მაგრამ საშუალო და გრძელვადიან პერიოდში აქციები არის ერთადერთი მსხვერპლი, რაც გაყვება ინფლაციას და ის კომპანიები გადაეწყობიან და ინფლაციურ ფონში შევლენ. შეიძლება აქციები არის საშუალო და გრძელვადიან პერიოდში ყველაზე კარგი მსხვერპლი ინფლაციის, რომელსაც უნდა დაიჭიროს ინფლაცია. მეორე ჩვენი ეს თემა არის, რომ ანუ ჩვენ ხო ნაკედი გვაქვს ეს დეპოზიტები და სახაზინოები, მათ ხო ვადა გაზდის და თანხები გვინ თავისუფლდება და მათი რეინვესტირება მოხდება ახალ გაზდილ საპროცენტო განაკვეთში შესაბამისად, ხო? ანუ და ესე გაუყობით, რა, თუ დავინახეთ ინფლაცია წავიდა ზევი და ისევ საპროცენტო განაკვეთები უკან მოტრიალდა და ზევი წავიდა, ყველა გამოთავისუფლებული ლიკვიდურობა, მათ შორის კონტრიბუციებიც, წავა გაზდილ საპროცენტო განაკვეთში ინვესტირება. თუმცა გაჭირდება რეალური ამონაგების მოტანა, თუ ინფლაცია უკან მოტრიალდა. ანუ ისევ აი ეს 2%-ის ფარგლებს შევინარჩუნებთ. დარჩება ისევ ისაც არის დღეს. ზუსტად. ანუ ჩვენი მაგალითად საინვესტიციო პოლიტიკაში. საინვესტიციო პოლიტიკას თუ წერდით, საინვესტიციო საბჭომ თქვა, რომ 2% თუ ვაჯობეთ ინფლაციას, ეს იქნება საუკეთესო შემთხვევა იმ რისკების მოთხოვნებით და იმ ესე ვთქვათ საინვესტიციო მოთხოვნებით, რაც კანონში დევს და ასე შემდეგ, ხო, და დაბალ რისკიან პორტფელში. საშუალო რისკიან და მაღალ რისკიან სხვა თემაა. საშუალო რისკიანში აქციების კითხვა შეიძლება 40% არის. ხო, მაღალ რისკიანში 60%-ამდე და სხვა მოედანია. ხო, ეგ არის. წარმატებები. დიდი მადლობა. თული წელიგველის და თული წელიგველის ნამდვილად. ანუ ბუნდოვანობა მაღალი. ბუნდოვანობა როგორც მე წელიწადია, როგორც ვიწყებთ, რომ არ ვიცი პრევალირებს, რაც არ გვიყვარს, არც ეკონომისტებს, არც ფინანსებს. ზუსტად. და თან გააჩნია ომი როგორ გამოიტარდა რეგიონში. წარმატებები უკრაინას და წარმატებები საპენსიო სააგენტოს და მის გუნდს. გოგა მელიქიძეს მადლობას ვუხდი ინტერვიუსთვის, წლის შეჯამებისთვის და 2023 წლის გეგმებზე საუბრისთვის. თქვენთვის კი კიდევ ერთი ვიდეო სიუჟეტი მაქვს ქართულ კომპანიაზე.
Cartulii computerului Tamashi, Mist Colerio, Oriata Zozda Samitlis, Ianorshi, Bazar Zekamova, Tamashi compania Onyx Wings Studio Mshekna, da, misi dam puznevlebi, Irakli Čolokava, da, Nata Grigalashvili Arianes, compania este spiruele computerului Tamashi, dar atkonda kegmebi Didia. Producții Saitashuriso Bazar Zekatlili, Mačovis Rogorica, Šertebuli Štatebi, Europa, Rogorci Irakli Čolokava, Forbes Quiras Mouva, Tamashi Mistikuri, da, Sadaga da Savo Žanrisa Ikneba. Este secretul de bulgarii mei, revistul Priat Sasharul, ambavia, da, compania BMG da Forbes și Sahelit, dit arma teba susurat. Forbes-ი 30 წელიწადში ყოფნა, ერთი მხრივ არის კომფორტი და მეორე მხრივ არის მოტივაცია, რომ არ გაჩერდე და უფრო და უფრო მეტად გამვითარდე. Კომფორტი არის იმდენად, რამდენადაც უკვე აღარ გიწევს, რომ უცხო ადამიანს გააცნო შენი თავი, რაღაც მოუყო შენი ისტორია და ამაში დახარჯო დრო, უბრალოდ ეს სტატუსი გეხმარება, რომ თავიდან შეხვდე ურთიერთობაში უფრო მარტივად და მეორე მხრივაც არის მოტივაცია, რომ როცა უკვე შენ აღარჩიეს და შენი წარმატება აღიარეს, შენ არ უნდა გაჩერდე და პირიქით უნდა დაამტკიცო, რომ შენ იყავი სწორად ჩერჩეული და უფრო და უფრო მეტის მიღწევას უნდა ეცადო. ჩვენი კომპანია Onyx Wings Studio არის კომპიუტერული თამაშების მწარმოებელი კომპანია და ამ ეტაპზე მუშაობთ ჩვენს პირველ თამაშზე, რომელიც უკვე გამოვა იანვრის თვეში, 2023 წლის იანვარში. Ეს არის პროდუქტი, რომელიც იქნება შეთავაზებული გეიმერებისთვის, უფრო მეტად ისეთი მოთამაშეებისთვის, რომლებიც საკმაოდ დიდ დროს ხარჯავენ და უყვართ თამაშები, კარგად ეცნობიან ამ სფეროში. Იმიტომ რომ ჩვენც თვითონ ესეთი ბექგრაუნდით მოვდივართ, ბევრი მეგობარი ყავს ასეთი და ამიტომ ეს პროდუქტი იქნება dedicated ძალიან აი ამორჩეული მოხმარებისთვის გამიზნული. Am პროდუქტზე მუშაობა დავიწყეთ 2 წლის წინ და უკვე შევედით იმ ფაზაში, რომ საბოლოო დეტალებს ვასწორებთ და უკვე დღეშუქსას იხილოს ჩვენი პროდუქტი ძალიან მალე. მეც მათ შორის და ჩემი ასე ვთქვათ სხვა კოფაუნდერები, რომლებმაც ეს კომპანია შექმნით და თამაშობთ, ძალიან უყვართ თამაშები, ბავშვებიდან თამაშობთ და ნუ ეს იდეა, რომ არა მარტო მე მინდა ვითამაშოს ხუსი თამაში, არამედ მოდი მეც შევქმნიაბა ამდენი რაღაც მაქვს ანახი, ესე რაღაც შემიგრძნია სხვადასხვა თამაშები, ვიცი რა არის შედარებით კარგი, შედარებით ცუდი, ასევე მესმისხვების, იმიტომ რომ ამ კომუნიტის წევრი ვარ, ამ საზოგადოების წევრი ვარ და როდესაც აი ესეთ რაღაცებს ხედა, უკვე და უფრო და უფრო იბადება იდეა, რომ მოდი მეც ხوار ცადო და ესე დავიწყეთ, ესე ცადეთ. თავიდან ჩვენ მეგობრებს გავატესტინეთ, მე ოჯახის წევრებს უფრო და უფრო გაიზარდა ეს აუდიენცია და შემდგომ უკვე მოვედით Forbes-ამდე და საბამისად, ნუ არ ვაპირებთ გაჩერებას. პროდუქტი არის გამიზნული საერთაშორისო ბაზრისთვის, უფრო მეტად ამერიკა და ევროპა, თუმცა ქართველებისთვის იქნება დამატებითი რაღაც ბენეფიტები, ქართული ელემენტები იქნება თამაში, რომ ქართულმა მოხმარებელმა მაინც განსაკუთრებულად იგრძნოს თავი, თუმცა თამაში და თავისი ბიზნეს მოდელი, თავისი შინაარსით არის საერთაშორისო მოგათვლა და პლატფორმა, რომელზეც დაიდება, იქნება საერთაშორისო. პირველი ქვეყნები, სადაც ჩვენ ამას უმიზნებთ, არის ამერიკა, შეერთებული შტატები, მათ შორის მარკეტინგული კომპანია გვეხმარება სწორედ ამერიკიდან და ასევე ევროპის ისეთი ქვეყნები, როგორიც არის გერმანია და საფრანგეთი პირველ ეტაპზე, თუმცა მაინც მთავარი სამიზნე არის ამერიკა. Თამაში, რომელიც იქნება ხელით, მუსიკა, რომელიც არის გამორჩეული და ვფიქრობთ, რომ აი ეს პირველი ტრილერები, რაც გავა და რასაც ნახავს ხოლმე მომხმარებელი, ეს პირველი რაღაც დემო ვერსიები უკვე შექმნის იმ ნიადაგს, რომ გაუჩნდეთ სრულის მომხმარებლებს, რომ ჩაიწერონ. თუმცა კონკურენცია, რა თქმა უნდა, ძალიან დიდია. Ეს არის entertaining სფერო, აქ ბევრი თამაში იქნება, მსგავსი თამაშები, ცოტა სხვანაირი თამაშებიც, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ არ გავდივართ მასაზე და ჩვენ გავდივართ ძალიან კონკრეტულ მომხმარებელზე, რომელსაც ესეთი ტიპის თამაშები უყვარს და ვიცით, როგორ უნდა მივიდეთ მასთან და უნდა დავუმარკეტინგოთ, რომ აი ეს არის ჩვენი თამაში და ჩაიწერე. ეს გვაძლევს იმის გარკულ კომფორტს და იმის იმედს, რომ ჩვენ კი მივალთ მომხმარებლამდე, მივიდან თამაშს და გვეყოლება ჩვენი მომხმარებელი. თამაშის შექმნა არ არის იაფიმ დღევანდელი, ასე ვთქვათ, ხარჯებით, იმიტომ რომ საჭირო აქ დიზაინერი, პროგრამისტი, რაც დღეს უფრო და უფრო მეტად სხვადასხვა სფეროებმა ამაზე მოთხოვნა გაზარდა, დიზაინერებზეც, იგივე პროგრამისტებზე, NFT, კრიპტოსფერო უფრო და უფრო აწია მოთხოვნა, შესაბამისად არა მარტო მათი, არამედ თამაშების გეიმინგის ღირებულებაც და კოსტიც იზრდება, თუმცა მიუხედავად ამისა, თუ თამაშს აქვს საკუთარი უნიკალური თვისება, იგი მოხიბლოს მომხმარებელს, მას შეუძლია რომ ისეთი მარჟები დააწესოს, რომ ბრეიქმენზე მინიმუმ მარტივად გავიდეს. პოზიტიური მოლოდინები გვაქვს, ყველაზე ასე ვთქვათ ნეგატიურ და ასე ვთქვათ პესიმისტურ მოლოდინშიც კი მაინც ფიქრობთ, რომ კარგი შედეგები უნდა დავდოთ და თამაშმა ის მინიმალური ზღვარი, ის მინიმალური მომხმარებელი უნდა დააკმაყოფილოს, რომელიც უკვე გველოდება. ის თამაში, რაზეც მუშაობთ, ეს დასრულდეს და გავიდეს უკვე იანვრის თვეში ბაზარზე და მომხმარებელმა იგი იხილოს, შეაფასოს და მივიღოს ფიდბექები.
Am tămășit arăgurat, ce unde David scrie, cuai horizonții arii străgas pasco proiecte, biro maze cheizle vogo mușa obișnăt scrieam. Sunt să tuiton este tămășit de sat scamu a dau cu audiența masi hilabsco. Maciori sta interese buri investitori bi da interese buri proiecte biro maze sunt atroșeu cu atun tămășe bi. Este tămășit nemac argi sau vizit obarati miscolor zimac sau bari. Rom nașon rascunit. Zoradam întom ce unii gegeme biu prom capiod mașin gamuș de baroța tămășe gawa bazarze. Da, ce unii șeuhnit scădas cu tămășe bi scădas cu sa interese proiecte, biro maze ucoi chans horizonți. Compania romelii sovietas ucisele din spalele spardebs balicebs halicebs boginis tauebs da magidis gasets cop accesoarebs atsarmoebs da dreistvis mokholod adgilobriv bazars tavazobs tbilisi mdebare mtsire tsarmoeba romosats tveshi 2000 kvadratulomde spaleris da amave raodenobis ksovilebze bechtvis resursi aks i divisionzea saobare shekvetebis raodenobis mikhedit ke 5-dan 15 ადამიანამდე ასაქმებს შეკვეთის დატვირთვიდან გამომდინარე კომპანიის დამფუძნებელმა სალომე მამრიკიშვილმა წარმოება ამერიკაში სწავლის შემდეგ 2 წლის წინ მინიმალური ინვესტიციი წამოიწყო მომდენო პერიოდში კი ფინანსური რესურსების სრულ რეინვესტირებას ახდენს შვალერის წარმოება სამომავლოდ საერთაშორისო ბაზრებზე გასვლასაც გეგმავს და ცხადია Salomes este istoria, ta i-division este განვითარება, ვერ გამორჩებოდა BMG-ს და Forbes Query-ის შემოქმედებით ჯგუფს. Მე მინდა ვნახოთ მარია მიზორიას სიუჟეტი, რომელსაც წარმოგიდგენთ GM Pharma-სთან ერთად და ეს არის ჩვენი მუდმივი რუბრიკა მხოლოდ ქართული. Mohamed Kartulis წარმოდგენია GM Pharma, პირველი საერთაშორისო მულტინაციონალური ფარმაცევტული კორპორაცია საქართველოში. GM Pharma ემსახურება მათ, ვისაც ყველაზე მეტად სჭირდება. Ყველაზე სასიამოვნო ჩემთვის არის, როცა დრო მაქვს რომ ხატავ და Albert is roata tam cu atelierul de lecție. Mă urc sau mă mămric eșuali, ai divizionist tam puțin abel. Sau din New York, și var arhitectori. Da, interes design de cavacate, master în America și da, este tip clasic conda, este roata e ornament, am scăzut în urmă de ornament, am scăzut Cata mă tuiton, rat este cam o idee, rom sila busca da uchi. Rat cățarele ico, iscșe vastrule, da cata ima de mete, cata rat cartă vismizni tu vreau tă. Am un cam o idee istra, zândi de mătă ne vedem să xora să tarva o tă bătii, da mere, am un tine me cam o pene de caita, nes ce mi ne amușa, dar da pala me one bătă ragatuna ca aketa. Rezultat pandemiei, s-a sorit asociși, s-a hșirat dau jackets, am conda, este roro, am mărtva, sura, ca se mehata, este lidere, bine, tu conda, este lebi, da, mehata, da, cam mehata, mine, tumca. Mai am de su, sat, este orajim și sura, ca se psua, ca te-au dim. Hata, vopși, obidan, da, te-am zis că asta e arhitecturul, nahazebis, Sunt mi-a dat roca, m-am gândit că am avut o colecție, am avut o colecție, am colecție, am avut o arhitectură, am avut o colecție, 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 am Custom web tenem șomlop, supra corporatul șecotebze, dar asta e cu au să-i arunce obă, tai ce au nevoie, adamienul meu să-ți interesezi, mă scobă unde. Mai în sacatul s-a mergat să am patara, ales, da, mi-am dat roță, am mulțumit să-ți caudet.
მხოლოდ ქართული წარმოდგენია GM Pharma, პირველი საერთაშორისო მულტინაციონალური ფარმაცევტული კორპორაცია საქართველოში. GM Pharma ემსახურება მათ, ვისაც ყველაზე მეტად სჭირდება. Forbes News-ის გადაცემის ბოლოსკენ ვართ და ვიდრე ტრადიციულ ეპილოგურ ნაწილზე გადავალ, მინდა ჩვენი რეპორტიორის ირაკლი მონდაბაძის მომზადებული ვიდეო ისტორია გაგიზიაროთ. Îmi miliarderebze, da Forbes-i sunt didresta, si istebrebze, vincoria ta sunt da samcels, vermoestro, da oria ta sunt da orcels, garda icoalet. Aș mă dirtat na hot vinari anisini, visat sunt soplios, acmeni sa zogadoi, ba daim și după oria ta sunt da orcels. Soplioși oria ta sexa samuts dar o miliarderia. Ასეთია გასული წლის მარტში განახლებული მონაცემები მსოფლიოს წამყვანი ბიზნეს გამოცემა Forbes-ისგან. Miliarderta rating მსოფლიოს მასშტაბით მუდმივად ცვლადია. Დიდრების განკარგვადი ქონების შეფასების ცვლილება საკმაოდ ხშირია, თუმცა არც ის არის იშვიათი, როცა მილიარდერთა რეიტინგიდან ადამიანები ქონების დაკარგვის გამო სულაც არქრებიან. Გასულ წელს მილიარდერების სიას გარდაცვალების გამო 26 მილიარდერი გამოაკლდა. Მათი თითქმის ნახევარი ამერიკის მოქალაქე გახლდათ. Ეს სიუჟეტიც სწორედ 2022 წელს გარდაცვლილ მილიარდერებს შეეხება. Კლემენტ ფაიატი, 1,1 მილიარდი დოლარი. Საფრანგეთი. Მან თავის სამშენებლო ფირმა Fayad Group-ი 1957 წელს დააფუძნა. Მისი გარდაცვალებისას კი კომპანიაში 170 ქვეყნიდან 21000-ზე მეტი ადამიანი იყო დასაქმებული. Lili Safra, 1,3 მილიარდი დოლარი, Monaco. Lili Edmond J. Safra Foundation-ის თავმჯდომარე თავის ქმრის გარდაცვალებამდე იყო. 1999 წლიდან კი თავად გაუძღვა მეუღლის დაწყებულ საქმიანობას. Robert Tolley, 1,3 მილიარდი დოლარი. Ამერიკის შეერთებული შტატები. Რობერტი თავის ძმასთან ერთად სახლების სამშენებლო კომპანია Toll Brothers-ის დამფუძნებელი იყო. ორგანიზაცია ცნობილი იყო ქალაქ გარე ტერიტორიაზე დიდი სასახლეების აშენებით. Vito Rodriguez-Rodriguez-ი, 1,3 მილიარდი დოლარი. Peru. Vito სამთო ფირმებზე მომუშავე სატრანსპორტო კომპანია Jose Rodriguez Banda SA-ის დამფუძნებელი გახლდათ. ძმებმა Rodriguez-ებმა ბიზნესი 1967 წელს დაიწყეს. Michael Prisi, 1,3 მილიარდი დოლარი, ამერიკის შეერთებული შტატები. Მან თავისი კარიერა ფინანსებში 1975 წელს დაიწყო, როგორც Heine Securities-ის ასისტენტი და კომპანია შეიძინა მას შემდეგ, რაც მისი დამაარსებელი 1988 წელს გარდაიცვალა. დანარჩენი კი, როგორც იტყვიან, ისტორიაა. Faiz Sarofimi, 1,5 მილიარდი ამერიკული დოლარი, ამერიკის შეერთებული შტატები. Მან 1958 წელს სულაღაც 100,000 დოლარით საფინანსო მართვის ფირმა Faiz Sarofim & Co დააარსა. 1969 წლისთვის კი ფლობდა 1,2 მილიარდ დოლარს და ყავდა 400-ზე მეტი კლიენტი. Donald Posey, 1,7 მილიარდი დოლარი, ამერიკის შეერთებული შტატები. დონალდი ავტოსაფინანსო კომპანია Credit Acceptance 1972 წლიდან 3 დეკადის განმავლობაში მართავდა. ორგანიზაცია ერთ-ერთი პირველი იყო, რომელიც მანქანით მოვაჭრებს სარფიანი გარიგებების დადებაში ეხმარებოდა. Jose Luis Cutrale, 1,9 მილიარდი დოლარი, ბრაზილია. Პორტოხლის მეფის სახელით ცნობილმა მილიარდერმა მამასთან ერთად პორტოხლის მწარმოებელი და ექსპორტიორი კომპანია Suco Citrico Cutrale დააარსა. 2015 წელს თანამემამულე ბრაზილიელ მილიარდერ ჯოზეფ სუფრასთან ერთად კუტრალემ 1,3 მილიარდ დოლარად ბანანის მწარმოებელი Chiquita Brands International შეიძინა. Pong Yun Wani, 2,3 მილიარდი დოლარი, ჰონკონგი. Pongi ჰონკონგის ერთ-ერთი უდიდესი კერძო უძრავი ქონების საინვესტიციო კომპანია Hipshing Hong Group-ის თავმჯდომარე იყო. 2021 წლის მაჩვენებლით ის 2021 წელს ჰონკონგში სიმდიდრით 36 ადამიანი გახლდათ. ჯონ არილაგა, 2,6 მილიარდი ამერიკული დოლარი, ამერიკის შეერთებული შტატები. სილიკონის ველის უძრავი ქონების დეველოპერი, რომელმაც 1960-იან წლებში ბიზნეს პარტნიორ რიჩარდ პერისთან ერთად სასოფლო-სამეურნეო მიწა შეიძინა, Google და Intuit-ი არილაგას ფირმა ფირელი არილაგას მოიჯარეებს შორის იყვნენ. Heidi Horten-ი, 2,9 მილიარდი დოლარი, ავსტრია. ჰორტენმა მემკვიდრეობით მიიღო 1 მილიარდი დოლარის ქონება ქმრისგან, Helmut Hortenisgan, რომელმაც 1936 წელს გერმანული მაღაზია Horten AG დააარსა. Იგი ცნობილი იყო თავისი გამორჩეული და ღირებული ხელოვნების კოლექციით და გახდა სენსაცია ხელოვნების სამყაროში 1986 წელს, როდესაც სოტბის ერთ აუქციონზე 22 მილიონი დოლარი დახარჯა. David Gottesman-ი, 2,9 მილიარდი დოლარი, ამერიკის შეერთებული შტატები. საინვესტიციო ფირმა First Manhattan Co.-ს დამფუძნებელი. მისი სიმდიდრის დიდი ნაწილი მისი დიდი ხნის მეგობრის, Warren Buffett-ის, Berkshire Hathaway-ის აქციებიდან მოვიდა. Buffett-მა და Gottesman-მა ერთმანეთი 1960-იანი წლების დასაწყისში გაიცნეს, Wall Street-ზე საერთო მეგობრების მეშვეობით. Rudy Ma, 3,3 მილიარდი დოლარი, ტაივანი.
Mam 1986 წელს ამოწყებული ბიზნესი შესყიდვების გზით გააფართოვა და ამგვარად 2007 წელს Yuanta Financial Holdings-ი შექმნა. Pierre Belloni, 4.2 მილიარდი დოლარი, საფრანგეთი. Სარესტორნო მომსახურების კომპანია Sodexo დღემდე 100 მილიონზე მეტ ადამიანს ეხმარება ყოველდღიურად. Მისი დამაარსებელი Belloni ავტორია წიგნებისა I've had a lot of fun, the Sodexo story, that to serve and to grow. Robert Brockmanი 4.7 მილიარდი დოლარი, ამერიკის შეერთებული შტატები. Brockmanმა თავისი ქონება დააგროვა როგორც პროგრამული უზრუნველყოფის ინჟინერმა. Იგი მსახურობდა Reynolds & Reynolds-ის თავმჯდომარისა და აღმასრულებელ დირექტორად, რომელიც ყიდის პროგრამულ სერვისებს ავტომობილების დილერებისთვის. Julian Robertsonი 4.8 მილიარდი, ამერიკის შეერთებული შტატები. Ერთ-ერთი პირველი hedge fund-ის Tiger Management-ის დამაარსებელი. Მან 20-წლიანი მუშაობის შემდეგ აღნიშნული ფირმა დახურა და ფული სხვადასხვა მცირე hedge fund-ებში ჩადო, როგორიცაა მაგალითად Tiger Global. Rakesh Jhunjhunwala 5.8 მილიარდი დოლარი, ინდოეთი. ინდოეთის Warren Buffett-მა აქციებით ვაჭრობა ჯერ კიდევ კოლეჯის პერიოდში დაიწყო. Rakesh-ის უდიდესი ქონება მისი გარდაცვალების დროს იყო საათებისა და სამკაულების მწარმოებელი კომპანია Titani. Გარდა ამისა, მისი პორტფელი ასევე მოიცავდა დიდი ხნის ინვესტიციებს Tata Motors-ში. Rahul Bajaj-ი 8.2 მილიარდი დოლარი, ინდოეთი. ინდოეთის კონგლომერატის Bajaj Group-ის თავმჯდომარე, რომელიც ფინანსური მომსახურების გარდა ელექტროტექნიკასაც აწარმოებდა. Bajaj-ი ინდოეთის პარლამენტის ზედა პალატის წევრი იყო და ერთ-ერთი უმაღლესი სამოქალაქო ჯილდო Padma Bhushan-ის მფლობელი იყო. Alberto Bailleres-ი 8.6 მილიარდი ამერიკული დოლარი, მექსიკა. Bailleres-მა თავისი ქონება გაამდიდრა თავისი ოჯახის სამთო იმპერიის გაფართოვებით, რომელიც მამამისმა რაულმა 1930-იან წლებში დაიწყო. თავისი ცხოვრების განმავლობაში მან ინდუსტრიას პენოლესის, მექსიკის მეორე უმსხვილესი სამთო კომპანიის ხელმძღვანელობა, მაღაზიათა ქსელი Palacio de Hierro-სა და სადაზღვევო კომპანია Grupo Nacional Provincial-ის მმართველობა მოასწრო. Bailleres-მა თავისი ქონება გაამდიდრა თავისი ოჯახის სამთო იმპერიის გაფართოვებით, რომელიც მამამისმა რაულმა 1930-იან წლებში დაიწყო. თავისი ცხოვრების განმავლობაში ის ინდუსტრიას პანოლესის, მექსიკის მეორე უმსხვილესი სამთო კომპანიის ხელმძღვანელი იყო, მაღაზიათა ქსელ Palacio de Hierro-სა და სადაზღვევო კომპანია Grupo Nacional Provincial-ის მმართველობა მოასწრო. Herbert Kohler Jr. 8.8 მილიარდი დოლარი, ამერიკის შეერთებული შტატები. Kohler-ის ბაბუამ დააარსა კომპანია 1873 წელს, რათა ეწარმოებინა სანტექნიკის მოწყობილობები და ფერმის იარაღები. 2021 წელს კომპანიამ გამოიმუშავა 7 მილიარდ დოლარზე მეტი შემოსავალი, გაყიდა ავეჯი, ფილები, ძრავები, გენერატორები და ონკანები, რომელთაც ის ყველაზე ცნობილია. Edward Johnson მესამე 10.1 მილიარდი დოლარი, ამერიკის შეერთებული შტატები. Johnson-ი ხელმძღვანელობდა ურთიერთდახმარების ფონდის ფირმა Fidelity-ს, როგორც აღმასრულებელი დირექტორი, თითქმის 4 წლეულის განმავლობაში. Ის აკონტროლებდა მართული აქტივების ზრდას 1970-იანი წლების დასაწყისში, 3.9 მილიარდი დოლარიდან მის გადადგომამდე, 2014 წელს 1.7 ტრილიონ დოლარამდე. Kim Young-ju, 10.9 მილიარდი დოლარი, სამხრეთ კორეა. სიაში ყველაზე ახალგაზრდა გარდაცვლილი 94 წლის ასაკში იყო ონლაინ თამაშების კომპანია Nexon-ის დამფუძნებელი და ჰოლდინგური კომპანია NXC-ის თავმჯდომარე. მან მილიარდერის სტატუსი 2011 წელს მოიპოვა და 2021 წელს სამხრეთ კორეის მესამე ყველაზე მდიდარი ადამიანი გახდა. პალონჯი მისტრი, 15 მილიარდი დოლარი, ინდოეთი. ის შეუერთდა თავისი ოჯახის სამშენებლო კომპანიას 18 წლის ასაკში 1957 წელს და 1975 წელს მამის გარდაცვალების შემდეგ ბიზნეს გაუძღვა. პალონჯის ხელმძღვანელობით მისი კომპანია გაფართოვდა აფრიკის ტერიტორიაზე. თავისი ცხოვრების განმავლობაში ფლობდა Shapoorji Palonji Groups და იყო ინდოეთის უმსხვილესი კერძო კონგლომერატის Tata Group-ის მთავარი აქციონერი. Dietrich Mateschitz-ი 20.2 მილიარდი ამერიკული დოლარი, ავსტრია. Mateschitz-მა 1987 წელს დააარსა Red Bull-ი, რამაც რევოლუცია მოახდინა ენერგეტიკული სასმელების ბაზარზე დასავლურ სამყაროში. ენერგეტიკული სასმელები პირველად აზიაში მოგზაურობისას 1980 წელს აღმოაჩინა. 2021 წელს Red Bull-ს ჰქონდა 8 მილიარდი დოლარი შემოსავალი და გაყიდა 9.8 მილიარდი ქილა. Dietrich-ი კი სიკვდილის დროს 71 უმდიდრესი ადამიანი იყო მსოფლიოში. Leonardo Del Vecchio 24.8 მილიარდი დოლარი, მექსიკა. 25 წლის ასაკში მან გახსნა სათვალეების სახელოსნო მცირე მიწის ნაკვეთზე, რომელიც მთავრობამ შესთავაზა. ეს ბრენდი დღევანდელი ინდუსტრიის ლიდერი Luxottica იყო, რომელიც მოიცავს საცალო ვაჭრობის ქსელ Hatsa და ისეთ ბრენდს, როგორიც Ray-Ban. ცნობისთვის მოცემულ სიაში შარშან გარდაცვლილი მილიარდერებიდან მხოლოდ ორის, Red Bull-ის დამფუძნებელი Dietrich Mateschitz-ისა და სათვალეების იმპერიის მფლობელი იტალიელი Leonardo Del Vecchio-ს ქონება აღემატებოდა 20 მილიარდ ამერიკულ დოლარს. დღეს შუადგისკენ საქართველოს მორიგი
Morgis Sevdiani ambavi შეიტყო ჩვენმა საქართველოს 94 წლის ასაკში აღესრულა ბუბაკი კაბიძე. Ვახტანგ გიგაბიძე არც მილიონერი და არც მილიარდერი იყო ჩვენი წინა სიუჟეტების გმირების მსგავსად. Მაგრამ მომიტევით იმ მილიარდერებზე მეტი სიყვარული და ვალმოხდილი წავიდა თავისი ქვეყნის ხალხის მეგობრების ფანების იმდევრების წინაშე, ვიდრე ნებისმიერი სხვა მილიარდერი, რომელიც ვერ მოესწრო 2023 წლის დადგომას. ბუბას უნიკალობაზე, მის ისტორიებზე, განვლილ ცხოვრებაზე, დანატოვარზე უამრავი ღიმილიანი, ცოტა სევდიანი ისტორიებიც იქნება გადმოცემული ამ დღეებში და მომავალშიც. დღეს არ შემიძლია ბუბაზე მოუყვე, არის ის, რომ ის გამორჩეული ქართველი იყო, რომლის გარდაცვალებამ პოლიტიკური კუთვნილების და მიუხედავად გული დასყვიტა ყველას. Radgan ის თავის პოლიტიკურ შეხედულებებშიც კი ყოველთვის იყო გულწრფელი და არ გამოარჩევდა არანაირი სხვა მიზეზი ან გამოისობა, ყოფილიყო სუბიექტური, დამყოლი ან უბრალოდ კმეველი თავის ხალხს, თავის ხალხს ქვეყანას და თბილისს უკმევდა მუდამ. Და წამით არ დაფიქრებულა 2008 წლის შემდეგ ისე განაგდო თავისი საქმიანი ცხოვრებიდან რუსეთი. აგვისტოს 5-დღიანი ომის შემდეგ და განსხვავებით მისი ქართველი კოლეგებისგან ფაქტიურად ვარი თქვა გარანტირებულ ტახტრევანზე და ხელისგულზე ტარებაზე რუსეთის ფედერაციაში ნებისმიერ მიმართულებით. აი ესეთი იყო. და იმედია ეს ოდესმე სამაგალითოც იქნება. Რუსეთში ყოფნისას რუსული ნაციონალისტური და ესეთი შოვინისტური დამოკიდებულებების გამძაფრებისას ესეთი ინტერვიუ მისცა. Თუ თქვენ გესაუბრებათ კავკასიური წარმომავლობის ადამიანი, ანუ ლიცო-კავკასკაი ნაციონალისტი, როგორც მათ მოიხსენიებენ დღემდე, ნუ ჩათვლით მას სულელად ან გოიმათ მისი აქცენტის ან გრამატიკული შეცდომების გამო. Უბრალოდ გახსოვდეთ, რომ ის თქვენს მშობლიურ ენაზე საუბრობს და ამის გარდა კიდევ საკუთარ მშობლიურ ენასაც ფლობს, რომლის აზრს თქვენ არ საერთოდ არ ხართო. აღიარება გიორგი დანელიას მიმინო მოუტანა და მანდარის ბოდიში უბრალოდ იყო გადაღებული სცენარით მომენტი, რითაც სრულდებოდა კინოფილმი მიმინო, რომელიც საბოლოოდ ცენზურამ ამოჭრა. Და ვითარება ესეთია, გემახსოვრებათ ფილმის ბოლოსკენ, აი ხა კადრები გადის, თვითფრინავი საქართველოს თავზე მიფრინავს და ამით განერვიულებული პილოტი მიმინო, ანუ ვახტანგ გიგაბიძე განმარტოვდება ახლა უკვე ოთახში, ახლა ნებართვას აიღებს უკვე მთავარი პილოტისგან, რომ განმარტოვდეს. Ცდილობს ნერულად შემდგომ უკვე ბორჯომის გახსნას. Ამას ვერ ახერხებს, იმიტომ რომ ამას ახერხებს უბრალოდ არა გასახსნელი და არამედ ბოთლის ჩამოკვრით. Შემდეგ ბორტგამცილებელი ქალი ეუნება, ხომ გვაქვს გასახსნელიო? რაზეც მიმინო ყვირილით და ემოციურად ქართულად პასუხობს და შემდეგ უწევს შეურაცხყოფილი ბორტგამცილებლის გონი კაცა ერქვა მისი დაწყნარება. Მოკლედ ორიგინალ ვერსიაში ბოლოს მიმინო ეუბნება ამ ბორტგამცილებელს, რომ ოღონდ შემირიგდი და მაპატიე, ოღონდ შემინდე ეს ჩემი საქციელიო და თუ გინდა თვითფრინავიდან გადავხვდებიო. Разве стюардесса пасухობს, რომ არა, არ მინდაო. Нет, не хочу. მე კი მინდა. Ай се гадис инверсии თვითფრინავიდან. Бубаки габиძე ოღონდ გადის თვითფრინავიდან, საბჭოთა ცენზურიდან. ბუბაკი გაბიძის ეს თვითფრინავიდან გასვლა ამოღებულია, მაგრამ ბუბა, ანუ მიმინო მაინც გავიდა თვითფრინავიდან, გავიდა ვალმოხტილი და ლეგენდა კაცი, რომელიც 84 წელი სიყვარულით იარა ამ ქვეყნად, სულად ვალმოხტილია ქვეყნის ერის და საზოგადოების და მთელი მსოფლიოს წინაშე. ამის დასტურია, რომ საქართველო იღებს სამძიმარს მსოფლიოს თითქმის ყველა ქვეყნიდან.
თქვენ ყველას დიდხანს სიცოცხლეს გისურვებთ, მაგრამ რა ვიცი, თუ სიკვდილია, თქვენ ღმერთმა ყველანი ჯანზე კარგად გამყოფოთ მთელი ოჯახობებით, ნათესაობებით და ესეც სიცოცხლეს და სიკვდილსაც ვინატრებთ. უბას გაუმარჯოს. ფორბს კვირა დასრულებულია.